Going live. Konnichiwa Gary. Konnichiwa Gary, live shivart. Velo debi, ertizamit. Egari. Egari. Zudu banda, mogisamabit, vin chena hu streams ureptown. No streams at home, goni, a shem moblen. Notificatia, I moved that chem telephone zemovida. Immediate quintanat mola. Velo debit, velo debit, velo debit house. Immediate, okay. Ay, egari, egari, egari. Muzikat shoutout, დაგახმაზე. Let's go. Oh, rachteba, rachteba. Ay, aru chara. Ese utse bandeni rogor shemo dihar khome mart khad ghemde ver khdebi. Asut sta tormeti like gua kusukwe. Zalmien kargi. Kamar joba zud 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 khvelas rogor khart. Ho tsavida chati gaprinda. Wow, hard to chat is slow, but it was some of the same. Make up about that. I could stream you with a jerky. The other guy, I have yet. SMPZ, dress ragata. Saxon, I'm you head of Harvey. Ragamu, we are Ramis without. Baro, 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 baro. Oh, toxic at your trumping hash. Tutida, Samet is amiga with a jer. Saul, Marta Saul. Okay, okay, okay. So, guys, I'm a chat very kid who very nice. I'm a chance here. Is a guy watching the guy get. I would it. Sucks me head. Do zut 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 zut. Are they zino? Rato. Rato zilio. Gaziare ekran. Waziare. Ekrans vaziare Discord. Ah, boomi da wira tsebiari en chwentan ertad. Erti tsami damovitsqda, damovitsqda mapatiet. Batoni boomi Luka, ra vitsi. Erti tsamit. Gamarjobat, gamarjobat. Batono boom. Gamarjobat. Rogor bzandebit? Ra vitsi, tsoda. Rato? Gemala momikles. Gemala mogikles? Ai, ras itsax. Gemala win iqo. Chemi Chemi Taulis Babua, brah. Sad, Rataulis Babua, or with him? Chem Sachs Taulis Yotaki Konda. Moits a mode, you are damnable. Daita. Chem's a didiot Sachi Konda, Autaki, Chem's a didiot Taki Konda. Rassis are you? Win Mogla. The Baton Maluk and the Baton Machi. Ahak Argia, this or Rico Calcio. Ну, ხთვის და აჩი ერთად არის. Გემები გაქშენ და რაღაცეები. Ах, ხთვის. ეგ ჩემი არა გაქშენ შოპია. Shop-საკეთ. Опа, if you გამარჯობათ, გამარჯობათ. ZD. ZD. იდემე მაბრალებს, ხო ის მოკლაო. გაჩუნდი შემკოლერო შემატიყავი. მოიცა, ვა, ინვენტარი სავსე მაქვს. ეს არის ჩვენი Twitch გამომწერი, მეგობარო, ერთი. აა, ოკეი, გიორგიო, სტრიმი დალაიქეთ და არხი გამოიწერეთ, ბიჭო. მეგობრებო, სტრიმი დალაიქოთ და არხი გამოიწეროთ, არ დაგეზაროთ, ერთი კლიკი არის ორივე, ანუ ლაიქიც და არხის გამოწერაც. 257000 ავედი დღეს და ძალიან დიდი მადლობა სხვათა შორის, ოპა, საბიას გვარეიდებს, საბიას. მადლობა რეიდისთვის, ბატონო საბიას. ხო და დღეს მე 258000-ზე მგონი შემიძლია ასვლა. თუ არ დაგეზარებათ და subscribe-ს მიაჭერთ ყველა ვინც stream-ს უყურებთ, ხო და რას ვამბობდით? წამე ოთახი უნდა გაჩვენე. ა, თოვლის ბაბუის, ხო? უი, სახლი მორჩი მარტო ჭერია დარჩენილი როიცოდე. გადაო. ჭერისთვის არ მაძლევ. შენ იმენ არ გეზარება სუ აქ ხარ, ხო? Thanks for sub. რა უნდა? ა, ეს ხო ჯემალის. ეს ის არ არის რომ დამარტყარ იმ დღეს. ოპა, ერთი გაბრაზდა, მეორე გაბრაზდა. მესამეც გაბრაზდა. კაი, წავედით. ეს ხო ჯემალის. Thanks for sub. თუ დონაცია იყო, არა, საბი. რომელი? ჯემალის ოთახი არ შეაწუხოთ. ვაიმე, შევიდე თუ აა, მამე ჩიგნით აღარ არის. ეს იყო და ვსო? აა, ჯემალა მახსოვს. და მოკლეს. ყლელებმა მოკლეს. ჩონა. ხო ბრატ. მოდერი რა გაწერია? აჰა, კაი, ძა დაწერე ჩატში 1 2 3 1 2 3. აა და მოგცემ. კაი, მიდი. მიკა სტრიმი არ იყო დამითებული. ერთი წამით მეგობრებო, ვიცი. აუ, ყველა დაწერს ეხა, დაიცა.
დაიცა ერთი წამი. აუ ეს რა გავაკეთე ბიჭო. ცოტა ხანში მოგცემ ჩატში დაგინახავ რა. აუ რა გავაკეთე. კაი. ის ჩემა საფლავისად არის ბუმ. საფლავ დადენა ბიჭო. მოიცა ანუ რა გინდა თქვა რომ საფლავი არ გავუკეთე? საფლავი როგორ რა დავასაფლავო თავი? ხო. ხო ის კაიდია. ბიჭო, ჯერ. სარიელის დაასაფლავების ბის კონდეს რა? ანუ ხო თოვლია და ცეცხლი წავკეთე დადენა ბიჭო, დადო. კაი ბიჭო, ის რა წამო სახლის აღშენებაში დამეხმარეთ რა? Please. წამო ბრატო. როგორი სახლი გინდა? სად ჩემ სახლში ვიცხოვრე თუ გინდა? შენ სახლში ვიცხოვრო? მოიცა. აა დამემატებინ კო გადავუაროთ 520 ლუკას ცენ. ბიჭო, არა, მე მინდა ჩემი ავაშენო, ბრატ. დამეხმარეთ ჩემს აშენებაში. შენთან ცხოვრობ ახლოს, ღვთისო საცხოვრობს ვაფშე, ღვთისო შორს ცხოვრობ. ღვთისო სახლი არა, სახლიც არა, ბრატ. ზღვაზე აქ პლატფორმა გაკეთებული და იქ ცხოვრობ. ვაიმე, ღვთისო არეპატიება ეგეთი რაღაცა. ოფ. მართლა. შენც იგივე რაღაცა. გაჩერდი. ხალხზე აქ პლატფორმა. გაჩერდი. შუ ისე ნიკო ჩემთან ვიცხოვრო პირველად იქნება SMP-ის ისტორიაში ლამას სახში რო იცხოვრა, კარგი და არა მე ტოტემები მაქვს ბრატ. მე ლაიტრა მაქვს ბრატ. აა ისე შეიძლება შენთან ცხოვრება უკეთესია მგონი. და კიდე რა მაქვს იცი? აი ეს სახლი ავაშენე მე ბრატ, შეხედე. აი ხალხო ეს ავაშენე წინა სტრიმზე და როგორია? მოი შევალ დაგათვალიერებინებთ. მოიცა ჯერ 10 ქულიანი იმით შეაფასეთ. 10 ბალიანი სისტემა. ხო, ოღონდ პლუს აშენებულია სადღაც 9 საათში. 9 საათისთვის not bad I think. რა გინდა ბიჭო, კაი სახლია სანამ იმის რა ქვია, მდინარესთან. რა სიტყვით ხალხო? ვისაც მოგწონთ ერთიანი და წერეთ, ვისაც არა ორიანი. და დენდიჯი არ დაგავიწყეთ აღწერაშია. კომპიუტერი თამაშდება 2500 ლარიანი, 230 ლარიანი ვაუჩერები და გადადით 15 ან რამდენ რამეს თუ შეიძენთ, პლუს 15 ან რამდენ რამეს თუ შეიძენთ, მოგიტანთ ისევ მე და საბიასი ვლოგს იმედია უყურეთ ყველამ, ხო? ერთიანი. მოწონთ ბრატ, მოწონთ. ერთიანი ცუდია ბიჭო, კაი კი არა. არა, ერთიანი კაია. ანუ მე ვთქვი ერთიანი თუ მოგწონთ. ე არა, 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 მე ვთქვი ერთიანი თუ მოგწონთ და ორიანი თუ არ მოგწონთ, თქო და ყველა ერთიანი. მადლობა, მადლობა მეგობრებო. აი აქ უნდა გავაკეთო ხა ჩასასვლელი რა. აქეთ იქნება ჩასასვლელი, აქეთ ამოსასვლელი. ხო და აი ქვემოთ მექნება ყველაზე მაგარი ბაზა მე. აა ქვემოთ. აა თან აქ ჩვენ ეხა ბუმ რა მინუს რამდენი შეგიძლია ჩახვიდე? აუ ეგ უნდა ჩავიდე შევამოწმო. 200 რაღაცა, 100 რაღაცა. არა, 60. 70 მინუს 70 შეგიძლია. მინუს 70 მოიცა. მიწის ქვეშ გინდა სახლის აშენება? თხუნელა ხარ? აუ თორჩი არ მაქვს. თხუნელა ხარ ნიკო? თხუნელა არა ის, რა ქვია. აუ მიწაში უნდა აშენება. ბიჭო. მე ასე გამოქვაბულებს სახლი. ე ეს ზემოთ და თხუნელა მაქვს. თხუნელა შენ? ვაჰ, ცო ჩავარდა. თხუნელა ეგრე არ არის, რა პლიცაშია, ხრეს რაღაცებს იქ არ ცხოვრო? არა. როგორ არა? მაცადე ბიჭო. სადა ხა? თხუნელა მე ვარო ეგ. აი ხა სადმე. აა შენ ჩამოვარდი? გული გამის და მეთქი მე ჩავარდი. მოგეხმარებით თუ გინდა წავედი. აი. ბუმ. აა შენ მაგ აი პიკექსი გაქვს ხო? მიდი. წავარა. Let's go. აი ხა ჩავარდები სადღაც. მაგრამ ბიჭო ის ხო გადამარჩეს ეს? მე გადავარჩე შენი არ. არ გადამარჩენს? ერთხელ გადაგაჩეს და დიბავს კი კეთებს და გულებს გაძლევს და ვსო. ხო, ანუ დაცემის დროს ხო გადამარჩენს? Yes. ხო, მეტი რა მინდა მაშინ. რაღა დაცემის რო შეკაცო მინუს 40. რამდენზე ვართ? მინუს 40? ხო არ გადაო, ბრატ. მე დროკთან მივალ. ვა, ჰარდკორი უნდა დავააპდეითო უეჭველი და დღეს გადავიღებ. World-ი არ გადაიტანს, თავიდან უნდა იყოს ნიკო სამწუხო. Yes. აა. რატო მითხარი? აა ვერ გადაიტან. სახე გაძრება. ე. მე დავრჩი აქ, მოდი, თორჩები ჩამომიყარე რა. ან წყალი ჩამომისხი და ამოვალ რა. წყალს ვასხავდი მაღაზია ოფრინდი. მაგრამ თორჩებიც გაასწორებ და. თორჩები არა. აუ, ძალიან სიბნელია აბა. ის ჯოხები მაქვს, ის ვიპოვოთ რა ქოული სადმე.
Thanks for sub. Ui, მეთქი რა. არა, ზემო თამიყვანე, ძალიან სიგნელია. წამო, ამო მე რა. ვერ ავეთ. მიწაში არგინე, ზევით აშენე, სადმე. აი, ამოდიორ. იმედი არ დავიხჩობი, ხო? მგონი კი. იმედი არო არა. დავი ფორასგან. მოგაწვევი ნიკა, მიდი. ვიხჩობი. ვახ. მიდი ნიკა. აა, ჰაერი ვიპოვე. სად ვარ? შენ მანდ როგორ სად შენ მოვედი, ბრატ? აუ, შენი ეს ვინკა. ეგარი. ეი, ცეც. ცეცხლი ვინ მოუკიდა ჩემს სახლს? ეს ზომბიც გაწიე. აუ, შემომაღობინეთ რა. შემოღობო. აკა შენებ, ანუ ეს უნდა გაადიდო? ეს უნდა გავადიდო და ქვემოთ უნდა გავაკეთო აი ლიფტი რა, ჩასასვლელი და ამოსასვლელი. და ქვემოთ უნდა გამოთხარო სადმე ის, რა ქვია. რავი, რაც იქნება და მანდ იქნება ოთახები მე. ეგ არ გაქრება უნდა აიღო. ანუ მიწაში. აკრო. ჩააკრო ტიპმა ის. წავარ რამე მასალს მოგიდა. ოკეი, აუ ფიქიქს თუ მათხოვე ვაფშე მაგარი იქნება. ჰა? დაიმონდები ხო გაქვს, ბრატ? დაიმონდები? ფიქიქსიც მაქვს efficiency 5, fortune 3. დავა თხომა რა. ამ ბრეიკინგს და მენდინგს მოგწ. ხო, აი მაგას გეუბნები. თან არ გაფუჭდება. დავაგვიანეო. ეხა დავიწყეთ. ჯერ 11 წუთი გავიდა. 1500 ვართ უკვე და 1761 ლაიკი გვაქვს. ანუ 2000-მდე რამდენი გვაკლია მეგობრებო კომენტარებში რომ დავწეროთ. ნიკას ნომერი ახ. ნიკო დღესას 6000 ლაიკზე რო ავალთ კიდე ერთ ჩალკერს მოგწ. 6 მეგობრებო 6000 ლაიკზე შალკერს გვაჩუქებ. აუ ბიჭო, ჩესტებში მაქვს ესენი ჩასე. მოპარვა ხო აკრძალულია, ბუმ, წესებში ხო ეგ არის. ანუ არა, შეიძლება მოპარო მოჟნაკაც. მოჟნა? ანუ შალკერი არ დავდო? აა, შალკერში ჩააწყო რაღაცები და ენდერჩესში ჩა. ენდერჩესში არ მაქვს. მოგწ. ოკეი. მაშინ დაკილო. რო ოუკი გინდა ხო შენ? 300 გვაკლიაო. ხო, ოუკი მინდა. 300 გვაკლია. არა, 300 არ გვაკლია. 50 არა, 32 ლაიკი გვაკლია 2000-მდე. 300 არ გვაკლია. 30 წამის წინ წინკი კითხეთ, მაგრამ უკვე 29 გვაკლია. 300 არა. ისტრი ბიჭო ვაყავს, ხო, ჟუსტრე. 10 უკვე, 10-იც და 2000-ია. ბუმ, მალე მოხვალ. აი ეს შანტაჟი ვაფშე რა მიდის? ოპა, დაიმონდები აქ მიდის თურმე ჩემი კაი. აბა ეხა. ხო და მოყედი კაი ფიქექს თქო. არ მაქვს ბა დაიმონდები, ბუმ. აბა აქ მიდის დაიმონდებიო. ერთი ცალი მედო. ერთი ცა მართლა. არ გაწყულე მართლა. გააჩუმდი მე მოგეცი 32 ცალი წინაზე. ხო და ეგ მაქვს მგონი და ისა. ეგ მაქვს ერთი ცალი დარჩენილი. არა, ორი მაქვს, ორი. აი აქ აწერია, ორი. ორი, yes, ორი. ხო, ორი. ორი კალაიქი ესო. მადლობა, მადლობა, მადლობა ძალიან დიდი. თქვენთან შედავსო, წესით არ უნდა შედავდეს საერთოდ. ჰუ. 200 კვადრატი დაიმონდის ლენდინგ ციგნები გავყიდე რა, კაია. ზემოთ ვინ არის, ბიჭო? ამაზე ოპტიფაინი სვერ დავაყენებ? კი, როგორ არის? ჩაგვიდო საინსტალაციო. Yes. ვინ მოვიდა? საბიასი მოვიდა. რა შვები, ბრატ? მორჩი სტრიმს? მოდერის თხოვნაზე ტაიმაუტი ბრაცი. კროლიკი ალკოგოლი. ჩორნა ერთობა. Thanks for sub. ბუმ, სათხარ. ჩორნა თელ დღე ჩემთან იყო. აა, მა შოპში ვიხავ რა იგე? 30 დაიმონდის მენდინგი გავყიდე, 2 სტაკე დაიმონდი შოუ. ვა, საღო. მე ველოდები, ბუმ, მოუკებს ველოდები. ბრატ, მოდივარ, მოდივარ, მე უკვე. გელით. თანი მოპტიფაინს მოშვები. დამალობანა დადეო. დამალობანას გადავიღებთ ალბათ ხვალ. ან დღეს. რა დამალობანა? რავი, დამალობანა, ბრატ. ზისი. თამაში. კარის მოდი. აუ, გერის მოდი, ბაზარი არა, მაგრამ წავშალე გერის მოდი, მაგრამ ჩავიწერ 500 მეგაბაიტი. 500 მეგაბაიტია სულ თამაში, ბრატ. დაჟე მაინკრაფტზე პატარაა მგონი. არა. მაინკრაფტს არა. მაინკრაფტი 200. ხო, რა. მოვედი. სათხართ. სად ბრძანდებით, გელოდებით რამდენი ხანია? რა ცუდი მომსახურებ. რომელ საკერში მიდეს და ის? ა შავკერი უნდა დადო? შენთან არა, ბრა. ა ნუგეშინია, მოდი. ო, არ მეშინია, კაცო, არა. მოდი ნუგეშინია, ბუმ.
Ну кешиния, моди. Don't worry, be happy. Ау блокები არ მაქ. Ау ვაჩის ეხა შემოუცხებ. Ам ზდ. CS:GO Silence Kill. შეიძლება CS:GO-ში გადავიღოთ, რავი. Бум, ჩამოდი. Ва, хор гадао, блокс რამდენსაც დაარტყავ ინახავს. Бум. Ра. Блокс რასაც არტყავ ინახავს. А, ეგ არის, არის ცოდი? Ара. Ро ხტები და ისე თუ როიწები რაღაცას რო ეგრე იმაშები. Хо, ано, დარტყმულებს ინახავს რა, რამდენ დემიჯს. Yes. Айიღე, ხო? Ва, ეგ არის ცოდი, კი, ავიღე. კიდე მაგა ერთი შუა. Торчები მინდა ცოტა რა. Ва, კიდე გა. Могитано коулис. ბიჭო, ხო, ну торчები მინდა ცოტა, ან მეორე ხელში რო დავიკავო რა. Коулსაც. Мара оптифайни არ მიყენია და არ გაანათებს მამეთ მეორე ხელში. ეხა გიგდებ დისკორდში მაგას. Окей. ხარისხიო რა წერს ხარისხს. Бум, can you check it for me? შენი არია, გაწყობა. Опа, ай торчები. Я ხარის ხო. Thank you. ეგ არის, წავედი, ჯერ აქეთ გამოვთხრი. აი სადღაც ეს სიმაღლე მე მგონი საკმარისია. Окей. და აქ ეს. კაი, ტორჩები. თუ შეიძლება, სინათლე. დაგვიღოთი. კაი, ეს ადგილი უნდა გამოთხარო. და მეორე მხარეს მოვიდეთ. I'm coming back. წყალი სად არის, ბრატ? ეს ამოსავსები გვაქვს. ორი სტაკი დაიმონ თან უნდა დავდიოდე, ხო? ხო. ეთანხმები. და ეხა აქეთ. აჰა, ნიკო. აუ, საჩო. და ჩამოვაგდე. აა, ბლოკ ოფ კოული. Thank you. დაინდერ ჩესტ. ვა, ეს. ეს სად გავიჩი? ენდერ ჩესტი სად ჩამოვაგდე? აუ, ვა. ინვენტარში. რამდენი? 21? Yes, 21-ები თქვა. აა, ხვის ჩობ. ბუმ, წყალი ჩამომისხი, ვერა მოვდივარ. წყალი ჩამომისხა? ხო. აუ, ბაკეტი რო არ მაქვს? მოიცა? აა, მე მაქვს, შო ამოვალ. ე, გამიღე. აი, გარი ამოვედი. მარა. აქ თუ შეიძლება დააკტავე. აქიდან ისევ აქ ჩავიდეთ. და აჩი ა ისე ნებართვები რაღაცეები სახში შესვლაზე, რა ვიცი. აა, ბა, ხო, კი, ჩემს სახში დაბოტავენ, რომ მოიპრიანებს. ეგ არის. ეს ვინა? ბუმ, შენ ხარ? Yes. მოიცა, ეს უნდა ამოვავსო, ბიჭო, აი ესე. ამის ამოსება თუ გინდა, აჩი სპანჯები აქვს და გამოვარ. ბიჭო, არა, ეს არ მინდა, ეს პროსტა ლიფტი იქნება, რა და მაგიტო ვაკეთებ. აკა, ამის არ მინდა. ქვემოთ ჩადი, ქვემოთ. მოკვდი? აჰა. ოკეი. ვა, ხე მეიხჩობი. Всё. ზუდ. ისე ეგ არ ამოვავს ლიფტისთვის დაჭირება 1 by 1-ი. ბიჭო, ხო და აი კი არ ვავსებ 1 by 1-ს ვაკეთებ. რო ჩასასვლელი და ამოსასვლელია ეგენი. და ეს პროსტა გარშემო ის ხო არის? ზენ ვახ. ვახ. ვახტელს ნიკოს. შემთხვევით თორჩი დავდე. აი თორჩი მედება. ვა, რას წვალობ. ზევი თუნ დაამოიხება, ბიჭო, თქვენ ისევ ჩაიხსნა. ვა! აა! ჩამოუშვი წყალი. მოდი. ეგა, დარო. კაი, ეს ამოვაოსე, აქით წყალი ჩადის. ოკეი. აა, ესე იყოს რა. ჩასვლა ამოსვლაზე. ბიჭო, ის მინდა, რა ქვია? იმ ბლოკებს რა ქვია? ბუმ. რა ბლოკებს? მაგმა. აა, მაგმა, ეგ ნიფლის. აუ, რამდენი კაცია? აჰა, ტაბს დავაჭირე. რა, რაზე? ტაბს დავაჭირე, რამდენი ხალხია ეს? 2 4 6, ბევრი არა? 8 კაცი ვარ რა, 4 კაცი ვარ ხომ ზივითა. აა, მაშინ ოკეი. ჩემთვის კაია. ლუკა, აქ ახალუკა.
Okay, აუ ეს წყალი მაინც გავიდა. კი, ბომაქვა რა იყო. მაგმა გვესაჭიროა. მაგმა მინდა და არა, სპანჯები არ მინდა. რამდენ? მაგმა? რა ვიო? ხო, რა თითო თითო. ორი წალიანო? ერთი სტაკი მოგვეც. ხო, ერთი სტაკი. აх, შენ. ეს წყალი რატო არ ქრება, ბიჭო? არა, არა, ბაზაში არა. ეგ არის. მოვიტანე. Вообще, вообще, а, არგინა, უცებ გადავალნე. Всё. დასით. კაი, ხა, ხაურობა უნდა გამოთხაროთ და წესით კაი, კაი, ოთახი უნდა გამოგვივიდეს. ნახოთ, ნახოთ, ნახოთ. რუმინია. გასოს პირველ დრო ავაშენე SMP-ზე, ის რა ქვია? კი, სიმახინჯი, ეს. კაი. კაი. ვიმახსოვრებ, ვიმახსოვრებ მე. დაი, მოვაკითხოთ მე და ღვთისო შენ სახს დაელო და. მოდი, კაცო. მოდი. ნელა კიდე ხარ წაგიცეთ სანამ. ნელა ვიზავს, ნელა. ჩუმად? არა, არ მეჟინია, ნუ ნელა. რა ვის ვინ მომიკლაო? გოჩა, გოჩა ხო? გოჩა არა, ბრატ. ჯემალი. ჯემალი ხო. აი კაცი იყო ჯემალი, მარა. ნუ, აი კაცი ხომ არა მოკალი, ეს. კი. ა, შენ მოკალი, ლუკა? ლუკა მოკლა, ეს. აი, სიმართლე რო გითხარ, კაც არის ისე გვენ მოკლა, ნიკა. კაცმა არის ის კი არა, მე ვიცი რომ შენ მოკალი. აი, გაჩერდი, 1:40-ში ვიყავით, 3 კაცი. ვინ ვის და არა, 3 კაცი არა, მე და შენ ვიყავით. კაცი ჩვენთან ერთად იყო. კაცი ზებოდან მესრო და ისრებს. ჩუმად ხარ. ფერისტო. ზუდო, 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 ვინ საერთოდ. თუნდაც მე და შენ ყოფილიყავით მაინც. მე ვიცი რომ ის კრიტაბარებს. ვახ. მომაკმაგა. აი საჭე, იცი რა გააკეთა ნიკა ამა, ნახე ეგა? არა. ნავები ჩამომიყარა ერთი 10000 ნავი სახლის თავზე. ყველა. აა, ეგ როგორ ბუმ, მაგდენი ნავი ინვენტარში რანაირად? ოჰო, ეგ არის მთავარი. სუეჩიო მართლა. გასწავლი მე, მე გასწავლი. გაუჩალიჩით. ოკეი, ოკეი. რამდენი ვარ სტრიმზე? 2200. აა, მეგობრებო, რას ვაკეთებთ? ყველა ვაის აჩი ვა ვა მბრიდავს ბრატ მიშველეთ ვინ გრიდავს შემომეპარენ ბუმ ბუმ შემომეჭრა ჩემს სახლში მოვდი მოვდი ვა ეხან ახ მაგას კანონ დარღვევა კანონ დარღვევა მოდი აქ ვა სახლი გამიფუჭა დაარტყი დაარტყი მოკალი არ გაუშვა არ გაუშვა არ გაუშვა მოკალი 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 ჩვენ ტერიტორიაზეა ეს ვინაა მეორე მარა ხელში ის უჭირავს ბიჭო. ვახ, ვახ, მომკლა, მომკლა მიშველეთ. კაი ბრატ, გნებდები, всё. ბუმ, შენ აქ ხარ და მიყურებ. კაი ბრატ. კაი ბრატ. ვიმახსოვრებ. რა არა, კაცო, ბიჭო, რა მიგატოვე, просто, просто, просто. 19000. ა, შენ ამტრე, გული გამისხდა, ბიჭო, ვერავის ვერ ხედავ. მეთქი თავისი დაიმტრა, ეხა თუ მომეჩვენა, რომ გავჩერდი და მომღამე. ისე ფაზმოფობია როა. შემოჩნდა. ესეთი რაღაცა უნდა. არა, მე მეგონა მენიშით იყო ვიღაც მოსული და მეთქი ის ამტროეს თქო. აუ, მაგით მე მე მტროლავენ და მტროლავენ და ისე. ხან ვინ არის ვენიშით, ხან ვინ არის ინვიზიბილიტი, ხან ვინ არის. 10000 ლაიქზე ავალთო. 2681 ლაიქია ეხა და აბა რამდენს არ გვაქვს დალაიქებული სტრიმი? აბა, აბა ყველამ დავაჭიროთ, რა? მაგმა საითქინდა. მაგმა? ბიჭო, არ აქვს მნიშვნელობა, ერთი ასასრული რო იყოს, ერთი ჩამო. მოიცა, მოიცა მან დაჩადო ერთი ბლოკი თქვენ, ხო, ეგ არის. არა, აქ აზრი არა, აქ. ხო, ეგ არის, ეგ არის. ეგ არის, ხო. სორს ბლოკი უნდა იყოს. არა, არა, სორს ბლოკი უნდა იყოს. რა? გაგიკეთე, კარგი. მიხედა შენ საქმეს. გამოვთხრი მე აკაურობას მანამდე. 3000 გვინდაო. კი ბატონო, 3000 ლაიქზე თუ ავალთ გამიხარდება ძალიან. ვა, შენ ჩვენ. ვერ ვიღებ ვერაფერს ფული და თარი ვარ ფუშე. გაგიკეთებ რაღაცა და მყარავს. აა, ყდები. ჯარა ეხა. ჯარა ეხა ხო არის. ატო დამარტი ვაფშე. ვა, თორნსი არ გაქვს? თო, აა, ის გაცვია ელიტრა. გაცვი არა გიკეთე არც. ო, ვაფშე ისე кайაზრია ეს გავიკეთე რომია გააკეთე.
არ გირტყავ, კაი და და ა, ყდები წყალი ჩამომივიდა, ბუმ. მეზობელ ზედა მეზობელს აი არ ვიცი რას ადიქ თხო უთხარი. წყალი ჩამოდის. აი ყველგან შეიძლება. ვა, ეს სად გამოდიო, ეს კაი გასასვლელი არის ამალავი. ვა, აგე გავაზრე ისე. აბა სამალავი. მაგმა ბლოკი. მაგ კაცო ერთი საკი ავიხრე. გაგ? ოკეი. Yes. მოდიო. ე, ბუ მოკლები. მალე. ვახ. ვახ. ვახ, ეგ არის შოგა. კარგად ხარ, კარგად ხარ, მეგობარ, ვაჰა. ჭამე. აი, შუშა მინდა. შუშას მომიტა. ეს გააკეთე? შუშა მინდა ეგრო გავაკეთო. არ გინდა შუშა, მოიცა, მე მაგ, მაგ. ლამაზად რო გავაკეთო თქო, ბიჭო, მაცა. არ შევა. ბიჭო, გაგიკეთებს თქო, შინ გამო. აი, ხო, კაი. სამკაზია ვედით, საღო, ძალიან დიდი მადლობა მართლა ყველას, ვინც დაალაიქეთ. და ვისაც არ დაგილაიქებიათ, შეგძლოთ მიალაიქოთ. და აღწერაში მეგობრებო, DNDG არის პირველივე ხაზზე, მაგის ქვემოთ არის კომპიუტერის გათამაშება, პირდაპირ ლინკია, გადახვალთ. კომპიუტერი თამაშდება, ვინც მოიგებს მე მიუტან და თამაშდება კიდე 200 ლარიანი და 300 ლარიანი ვაუჩერები. ასე რომ ყველას თანაბარი შანსები აქვს, ვინც მონაწილეობას მიიღებს და რა ვიცი, გადადით და ცადეთ ბედი. შეიძლება კომპიუტერი კიდე წყალი ჩემო. ხო, რას ამბობდი? შეიძლება კომპიუტერი მოიგოთ. ხო და. პოგ. სადეთ ბედი. აპინე ნიკო ისე ჩატში ეგ. აუ, ხო, იმას აუპინავ. აა. მოიცა? Wait a second, please. აх, გაჭედა. აი ეს. ჩამოსასვლელი რომელი აი ეს? Facebook page-ია, ოღონდ მეგობრებო, რომ მიაჭერთ Facebook page-ზე გადახვალთ. ეგ არის, let's go. ბუმ, რას აკეთებ? შუშები უნდა? შუშები არ უნდა, მაგრამ ესე არ ეტყობა, რა რაღაცა არის, ვაფშე optifine თქოს ხარ. ლამაზად შემალა. აა, optifine-ი არ მაქვს მე. აა, საინსტალაციო ჩაგიგდე. ეხა მეზარება. ეხა უნდა გავთიშო მაშინა ინკრაფტი. მარა, ცოტა ხანში ვიზავ მომენტ. უფრო ლამაზი იქნება რა თამაში. მეგობრებო, ვახ, ბიჭო, ავა გრეველი მაგარი ნერვებს მიშლის. ის გინდა შავალი. შავალი მაქვს. მაგრამ მაინც მაინც ბევრი ბევრი არის აქ. ამ აქ პონჩი. ზედა მხარეც გადოთხაროთ და ეგ არის მგონი. 3200 ავედითო, 3264 ლაიქი გვაქვს. მეგობრებო, სანამ 1 საათი შეუსრულდება სტრიმს, 1 საათი კი არა, 9:30 საათიც არ გასულა. მოდი, სანამ 9:30 საათი შეუსრულდება, უცებ ავიდეთ 4000-ზე. 9:30 საათიც არ არის რაც სტრიმავ. უცებ 4000-ზე თუ ავალთ. 700 გვაქ. რა ხდება, ბუმ, ხო ხო კარგად ხარ. კი, ტესტა. ტესტა. ხება მიმიშვი. ხო, აი ხა მუშაობს. არ მოგემუშავა. ეს ქვევით გაგდებს. ხო, ეს ქვევით, ქვევით, ქვევითაა. ქვევით უდ გაგდებს, ვაფშე რა გინდა ეს? წყალი და პროსტა ჩამოხდი. ზემოთ ასვლა მინდა მე. ანუ ზევით ასასვლელი აქეთა გინდა თუ იქეთა? არ აქვს მნიშვნელობა, ლიზბი იყოს ასასვლელი. აი, იქითაც გავაკეთებ მაშინ ასასვლელს და აქნა გავაკეთოთ ჩამოსასვლელი. ოკეი. კაი. მე ის გამოთხარო. აუ, მე ეს გვერდზე კიდე გამოსათხრელია, რომ ხეები ჩავსვა. ბუმ, დამეხმარები. კი, კი. გვერდები გვერდებინე თქო, სიმო ხო კითხო. კაი, ჩემოს მაო. კაი და არხზე დაიდებაო, რა? ა, ხო, კიდე მეგობრებო, DNDG-ზე 15 იანვრამდე ვინ მე რაიმეს თუ შეიძენთ, ისევ მე და საბიასი მოგიტანთ, როგორც ვლოგში ნახეთ. ასე რომ აღწერაშია DNDG, გადადით და შეერჩიეთ რამე და თუ შეიძენთ, მე და საბიასი გესტუმრებით 15 იანვარს. ასე რომ თქვენიცით. და გამარჯვებულებსაც კომპიუტერს და ვაუჩერით, რასაც აარჩევენ, იმასაც ჩვენ მიუტანთ და ეგეც მაგ ვლოგში იქნება.
და 15-ში ვაფშე ლაივი იქნება. გამარჯვებულები გამოვლინდებიან აქ ჰარხზე, YouTube-ზე და მე დაიდება დენდიჯიზე. უი სამაგათ ისიც აქვს თუ იცი YouTube არხე თუ არა? გამარჯობა ბუმ, როგორ ხარ? გამარჯობა. ოპა, ადის ნან. ბუმის ახეს გამოაჩენს. ხო იცი ბუმ, იქ ვლოგში რო იყო ბავშვი. აა, მაგან ბრატ, თელი YouTube-ზე პირად იცოდა და ბუმის სახე მაინტერესებსო მაგრად რა და რაღაც მომენტში ტიპს ისე ძალიან უნდა რომ ენახა რომ მეთქი რა პრობლემაა განახეთ მეთქი აგარ ტელეფონში მაგრამ ბოლოს მაინც არ ვანახეთ მეთქი 100,000-ზე როცა ავა აი მერე მეთქი მერე მეთქი თვითონ დაგენახებათ მეთქი და მეგობრებო ვინმეს თუ გაინტერესებთ ბუმის სახე გადადით და ერთით მიახმარეთ 100,000-ამდე რომ ავიდეს რომ სახე გამოაჩინოს არა რა გიხ არ გინდა unsubscribe please Twitch ის შენ არ ვიცი ბოლს მაინც მოგიწევს ეხა ერთი ხაზიც უნდა გამოთხარო გვერდებზე მეგობრებო აქ აი ეს კრუგზე უნდა გავუყვე და ხეები უნდა ჩავსა აქ რა და მე ნენელა გვერდზე ოთახებსაც გამოთხრით მივამატებთ და მაგიტომ მევასება ბიჭო აი ეს გამოქვაბულებში გაკეთებული ფანჯრები არ არის გარეთ ზემოთ რა ხდება არ იცი არა წვალება არ გიწევს ეს წვალებაც არ გიწევს ხო ცოტა დალექტია რას აქ кайხმა ახალ მიკროფონს აუ ეს რა მუსიკებია ერთი წამით მეგობრებო ერთი წამით თუ შეიძლება Epidemic Sound-ზე მოქვს ჩართული პროსტა ტრენდინგ ნაუ და რაღაც ისეთები ჩაერთო დავედით Let's go. დაგვიანეო, ცოტათი. არც ისე, მაგრამ ცოტათი. დაიგვიანე. ერთი კრუგიც. და ეგ არის, ეს კედელი დაგვწ. არა, უკანა კედელიც დაგვწა. აუ, კიდე გრეველი. ჰმ, ვიტირებ ახლა. გრეველი, წყალი. Nice. ეგარ ლიფტი არ არის ლიფტი? ვაჰ, სიცოცხლე. აუ, კიდე გრეველი. საიდან მოვიდა, ბრატ? გავგიჟდები. მიდი. არა. მიდი, გეხმარები. ნიკა, კარგი ნიჩაბი არ გაქვს? აა, ნიჩაბი არა. აკვა. დავი რა, აი ნიჩაბი და გუმი აქ აიგრევე დააძრობს ყველაფერი აქ. ე, ეს ლიფტი, აუ, ბუმ, აქ რო დავაკოდე, გავგიჟდები. როგორ უნდა დააკოდები, წყალია. წყალია, მაგრამ ხო შეიძლება მე ისე მოფრინავდე რომ მე რეაქ შევაკეთე. არა, ფიზიკურად გამორიცხულია. მაშინ აქ ძალიან წყალი იყოს რა. გვერდებზეც. სა. არა, ეს დროებითი წყალია, ბიჭო. აი ესე იყოს. აა, ოკეი, რა. რო ზემოდან რო ჩამოხტები რა. შენი სახლია მეგობარ რა. მოიცა, ესე. ბუმ, შენს გაიგე? და მეგობრებო, გაიგეთ? მონდები დაგეწყო? ბიჭო, არა, ტელე მე მგონი ის iPhone-ის Siri რო არის, ხო იცი, მაგანი ბაზრა. მაგრამ რა ვერ გავიგე. Hey Siri. Beatbox. Here's one I've been practicing. Boots and cats. I can do this all day. გესმოდა? ბუმ! ეს მაქს გასაფართო ბუმი გაქრა. Hello? მოკლავე. აა მიხუმრე ბუმ არის მის ვა რა ცერსკი ლიფტია ოპა მოვედით და მო შუშა ვინ ჩამიმტრია ბუმ შენი ხმა არის მის პანჯარა ვინ ჩამიმტრია და აქედან მაგ ჩასვლელი ხო ეგ არის ძალიან ცერსკი ლიფტი არა რა სიტყვით აქედან ხო ეხა ის მის
ხო, გუცენ კეთსე გეუბნებოდ, ვიცი ერთ თქვენ. ჩემ ბიქსბის ბიტბოქსი გაჩვენა. მიდი აბა. აიცა. ბიჭორამ. ერთი წამით. აი ეს იყოს. მუსიკაში ხმა მაღალზე ხო არის მის? მუსიკის ხმა მუსიკების. კაი, ხეები უნდა ჩავსვა ხა რა. ბოკოჩიკო. ჩიკა, ჩიკა, ბოკოჩიკო. აუ, ეს დაჩავთე. ჩიკა, ჩიკა, ბოკოჩიკო. ჩიკა, ჩიკა, ბოკოჩიკო. ჩიკა. 3500 ლაიქია, 3700 უკვე. 6000 ლაიქზე კიდე ერთი შალკერი რა. 6001 შალკერი, საინტერესოა, საინტერესოა. კაი, ხეები სადნა ჩასვა. ვაფშე არის მისო? ალო. ზოგმა კი ხმა მაღალი. ბიჭო, გვერდებზე. Просто აი ამ ჩესტში ჩავალა გოტვე რაც მაქვს ინვენტარში ერთი წამი. Просто იმენა ჩეულებრივია უკი უნდა ჩავსვა რა ჯერ. და მე რე კუთხეებს შევცვლი. No, no. Yes, yes. No, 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 stop, stop. Stop. ჩემი სახლია, ბიჭო, რა სტო? No, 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 no. გაჩვენებ, თუ არ მოგეწონება, ეგრე გააკეთე. აბა. ეს. დაიცა, დაიცა. ხო, კაი, შეიძლება, კი, კი, შეიძლება. ორის გამოტოვებით, ხო? აუ, ეს ერთია. Okay. Aba. Au, egar ukna. Ei. Opa, donatsia, madloba. Au. Sakhelze fikro. Dima takirkheva, itsodi ara momiqvano, bicho. ბიჭო, შუაში რა ხეებსაც სვავე გარ მაქვს და აი ამეებს ჩავსვა მე რა. აჰა, მოწე ფრიზონა. ნახმა. მარა ეს ფეხა პროსტო იმოშური. ოკეი. აკ. აუ, აკ გამოსათხრელი მაქვს, ანუ თუ რა ხდება, აი. აუ, ეს რა დავთხარო. კი, კი, ეს გამოსათხრელი. არა, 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 სტონა. კი, კი, შუაში უნდა ჩასვა. ე ოთახს რატომ იპატარავე, ბრატ? ჰა? აკეთე უნდა გავზარდეთ. ხო და არა, უკანაც გასაზრდელი იყო. ნე. მარა არა, ხო, ისე კაია. ოკეი, კაი, აქედან გავაგრძელებ მე. ოკეი, მე აქედან გამოვთხრ. ფიფი. ვახ. ჯო რაღაც არაპროპორციულად მიდის. გასათხრელია, ბიჭო, რასაკეთ? ოკეი. ოკეი მენ, ოკეი მენ. დაჟი კიდე ერთით უნდა გავთხარო. კიდე ერთით რა პონჩი? თანაბრად არ არის ეხა ეს? ანუ ნახე, ერთი ხო გამოდის აქ. ხო, მოიცა, მოიცა, ერთი. ერთი და ეს უნდა გავთხარო მარტო. არა, არა, აი ეს და საკმარისია, თანაბრად არის. არა, ბრატ. რა, რა, თანაბრად არის. შენ იქით გაქვს მარჯვენა კუთხეში არასწორად ჩასული. არ მაქვს, ბრატ. სწორად არის. აქეთ როგორ გაქვს ჩასმული? ხო, აქეთაც ერთი თუკან უნდა იყოს და ეგ არის თანაბარია. არა ბიჭო, არა, არა, ესე გააკეთე ამჯერ. ამჯერ, ამჯერ, ამჯერ. აა, გამეცა. აი, აი ხმალი რო უჭირავს, რატომ მებლატავები? აი, რა გინდა? გამეცა ბიჭო. იცის ბუმა მიანდეო. მივანდო თაბა რა სიზავს ერთი. საჭმელი საწავე. ეს ვინ ჩამოვიდა? Who is in my house? Queen. ვინ არის ეს? Queen. ვიღაცა ვენიში ჩემოპარული. ნახე. ჰა? ვინ ხარ? მოდი აქ, გაცურა, ბრატ. ვახ, მოუკალი. ნოტაჩი იყო. Okay. Okay, დაუკითხავთ თუ შეიძლება არ შემოხვიდეთ.
ჯიგარი შემოგვეპარა. როგორ შეიძლება ნიკა, როგორი აგრესიულობა იყო. არა. ბიჭო, სახში შემოპარო არა. შემოვეპარა ძმაო, შენ სახში შემიმე შემოგივარდეს, რა სიზავ? ბუმ, რა საკეთე? ბიჭო, ბაზარი არა, მე უფრო სხებს უვარდები ხოლმე და თავლის აბუებს უკლა. ჯაგრი ზედა ბიჭო, ჯაგრი. ბუმ, აი ძალიან არა პროპორციული, იმენა ცუდად ხდები, ეს რა არის? რა არის ბიჭო, არა პროპორციული? ეგ ახო, ეგ მაშინ ეგრე თუ იზავ, კაი. ვაა. ეგრე თუ იზავ, კაი, მაგრამ არაპროპორციულია მაინც. რანაირად არის არაპროპორციული? აი, აქ ერთი არ უნდა, აო, რია ხო. აუ, ბაზარი არა, კაი, ხო, მაპატია, მაპატია, მაპატია. შენ ბრმა კაცო შენ. ე, მე მხედველობაზე შუტკები ხო იცი? მაგით შეიძლება მე ხა იცი. აუ, ესენი ნიკო, და ჩესტინა გადავადგილოს. აჰა. რატო? გადაადგილე. ეგ არის. შესწისა. არა, ხომ ამბობდი მეთქი, კაი სახს გავაკეთებ თქო. ვაკეთებ. შე, ეგ არის. ეს არის ამოსავსები და აუ იატაკია გამოსათხრელი ეხა. შენი რაღაცები ჩავდე შალკერში. შალკერში? так нахе ესეთი რაღაც შეგიძლია გააკეთო ბატონ ნიკოლა. შალკერი. შალკერი ჩემი იყო თუ შენი? შენი შალკერი იყო ეგ. და შენ საიდან ქონდა? აა ჩესში იდო და ჩესში ვავიღე. ხო. ხო. არა, წავიკითხე შეჩება. ხო. ვერთა. ოსას. წავედი მე. აა წეგარო და დონატეს სახელი ვინც ვერ წაიკითხა, ნუ წაგიკითხავთ, წაგიკითხავთ რა, აი ვიდეოს შეგირთავთ ორ წუთში, მოიცადეთ, იატაკი გამოთხარ და ეგ არის. ვინ მოდერატორმა დალინკეთ რა, ის ტიპი რო არის, ხო იცი, გუე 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 ოსას სახელი. ოვე ვე ვე ანეთე ვე. ოდასას. წეგარო და დონატეს სახელი ეგ ეწერა. ოთკალა ისე დათუნა შემოიყვანე. სპეციალური მოწვევით დათუნა ყალიჩა. ავიდეთ და შეიძლება, მაგრამ გონი სახში არ არის. რამდენი ლაიქი გვაქვს? 15 ლაიქი გვაქვს, 4000-მდე. მეგობრებო, 15 ლაიქიც. ნიკო, ეს მოგწონს. ბიჭო, ძერს კი ის იგოდება ბაიტი. ეს მოგწონს, ნიკო. რა? ვა, კი, კი, კი. პროსტა ეს თორჩები მე მგონი აი თორჩებია. თორჩები შეუცვლი კაცო. თორჩები ჯობია იმაზე, რა ქვია, აი აქ crafting table-ზე. შიგნიდან იქნება. თრუ, მარა ენდროდებს მოგიტან. ენდროდები რა პონჩი? გაჩვენებ, გაჩვენებ, გაჩვენებ. ენდროდები რა პონჩი? თორი ნიკო, ბიხეპი, ბიხეპი. ლამაზია უფრო. Okay, man. ეს ხა დროებით და თორჩებს. Thanks for sub. და მოვედით 4128 ლაიქია უკვე საღო მართლა უღონდა ნუ რამდენ ხანში რამდენ ხანია სტრიმო 53 წუთში 4000 2000 ლაიქიც და შალკერს 2000 ლაიქიც და ბუმა შალკერს გაჩუქებოდა რა ვიცი თუ ავალთ 6000-ზე გამიხარდება და შალკერიც მექნება თუ არა ბრატ როდის ვა ხეს რა იყო დაიმონდ ფიქსექს დუობით ჰა ბუმ ეს რა პლაგინია? დურაბილიტი, დურაბილიტი. გული გამისკდა დურა, ანუ მიტყდება ხო, ანუ მათხოვე. ვენდი. ვა, ხარ ვილოდებოდი. რა პლაგინები გიყენიათ, ბრატ? ხო. აა, ვან დატაპაკები გიყენია. ეგეც დატაპაკეი და ეს პლაგინი არა. აა, ოკეი, მენ. აა, ვა, მულტიპლეიერ სლიპი. აა, მე რაღაცა. აა, ვიღაცა მე მგონი კიდე მოიპარა აქ. რაღაც ანუ მოდის, ჩუმად სადღაც აქ არის მგონი. აა, არ გამიგი, არ გაგიკვირდეს. არ მიკვირს. მეტი წამი ინვიზიბილიტი, ეს მე მქონდეს, ესეც მე მქონდეს. ეს მინდა. და ჩემი პიკექსი თუ შეიძლება დამიბრუნეთ. კი, მენდინგს დავადებ, დაგირიფეირებ და მოგიდა. ოკეი. ვაჰ. აჰო, ამას ვეღარ მოტეხავ ჯერ. ჯარ კაი რაღაც გამოდის მგონი. ლიფტიც აქ არის. ლიფტიც უდა დააპროსტა. მეტი შენეთა კაი. გაჩერდი. ოპა, მოვედით. ამ ბრეიკინგი არ გიდევს, ბიჭო, ეგეც დაგიდა? ხო, ეგ არ მაქვს. ვინ მომცაიკ პიკექსი ვაში საიდან მაქვს ეგეც არ ვიცი. ეს ვინა?
Rato shemoi pare chems sakhshi tsegan khd. Dagwen, yo, tsotati, tsotati. 2780 ვარ. მეგობრებო, აღწერაშია დენდიჯი. პირველივე ხაზზე გადადით, Facebook page-ზე შეხვალთ ეგრევე და პირველივე აპინული პოსტი დაგხვდებათ. თამაშდება 2500 ლარიანი კომპიუტერი, 300 ლარიანი და 200 ლარიანი ვაუჩერები და ვინც მოიგებთ, მოგიტანთ პირადად მე და პლუს 15 იანვრამდე რამეს თუ შეიძენთ დენდიჯიზე, მაგასაც მე მოგიტანთ და ახალი ვლოგი თუ ნახეთ, ზუსტად ეგეთი ვლოგი იქნება 15 იანვარსაც, ასე რომ ჩაიხედეთ აღწერაში და გადადით. გათამაშებაშიც ყველა სანაბარი შანსები აქვს და რავი ყველამ შეიძლება ნებისმიერმა ადამიანმა შეიძლება მოიგოს ანუ არ გეგონოთ რომ შანსი არ გაქვთ ანუ შანსი ყოველთვის გაქვთ ხო და გადადით და მონაწილეობა მიიღეთ მე და საბიასი მოგართმევთ მერე სახლში ვინც მოიგებთ და იმედია თბილისში ხარ თოღონდ და სადმე შორსარა Thanks for sub. რა შეbodit? Boom pickaxe გააძრე? მოვეთ. Where you at? Thank. აჰა, მე თუ არ ვიყავი და რეფერება დაგჭირდა. ეს ადამიანი. აჰ. Thank you, thank you. ჩადი. აი, ეს მაქვს კიდე გასაკეთებელი. კაი, ქვემოთ იატაკი როგორ გავაკეთო? იატაკი ძოლებად უნდა გავაკეთო მაშინ. Wow, boom. აღარ ხუმრობს. ეს მაგას ეს. არა, ზოლებად. აბა, იატაკი როგორი გავაკეთოთ? შენ ბიჭო, ბლოკები ყველაფერი გაქვს და რავი, მე არაფერი. აუპა, აი აი. შავი მთლიანად. აი მთლიანად შავი უნდა იყოს. შენ ხوار ეგა ჩემს. ან I don't know. არა? მე ჩემი მაქვს. მე მაქვს 20 ისა, 2 დაიმონდი რომ მედო. აა, ეს არის, ოკეი. ეგენი არ მოგწონს? კი, ანუ შავები შეიძლება. მოიც მოვთხაროთ ჯერ მთლიანად და მე რე დავიწყოთ. ციტელიც მაქვს. ოუ, ციტელი მოუხდება. ციტელი აქვს აღურებას? ვაიმე, ვაიმე, როგორ გამილაგა? ენდერ ჩესტი სადგა? ენდერ ჩესტი სადმა აქვს? არ მაქვს. შავკეში შეგიდე. ოკეი. უცებ დადე რომ ამოვიღო ის ბლოკები შეკაცო. რა? А, чем шау кэрши? Да, да. Ис. О, вэнда. Тэрэла, да, ло, ло. Бум, мне мгони мართლა მოგიწევს დღეს შალკერის მოცემა. 4375 ლაიქი გვაქვს. მეგობრებო. მგონი კი არა, ყოჩარები არიან. ცოტაც, ცოტაც და ბუმი შალკერს მომცემს. ოკეი. რომელიც იდეს? ჭა ის ჩამოსახტომი რაღაც არაპროპორცი. აქ უნდა იყოს. რაღაცა ვერ გამოდის. საჯენ რა ვერ გამოდის? ჩამოსახტომი არის რაღაც ნაირად. დაიკიდე კაც, დაიკიდე. მოიცა, აა მე ვიცი რასაც ვიზავი ხარ კუყურე. სად არის? დაიკიდებრბ. მიდი. შალკერები აღარ მეტევან ენდერ ჩესტი. რა? რამდენი გაგ? უფ, 4 სტაკი მაგ შალკერს შელები შეკაც. მაგის მეც არაფერს ვაკეთებ, არაფერი არ მაქვს. ჩვენ რა გვაქვს ხე ღვთისოსთან ვარ? შენ ღვთისოსთან ხარ? გონი, რავი. ღვთისოსთან ხარ? ნაწინაბული ხარ? არა, არა, მეხმარები ხო? უცებ უცა წავიღე შემი ისინი ყველაფერი. თვითონ აბა არ შემოდის, ბრატ. ნიკა ღვთისოს ტოტემები აქვს, ეგრე მარტივად არ დათმო ღვთისოსთან ყოფნა. ჩა ტოტემი ისეთი რაღაცაა. ტოტემი, რეიდის ფერმა. ტოტემი, ტოტემი აჩი. რეიდის ფერმა. რა, ყველაფერი აქვს, ბუმს არაფერი არ აქვს ელიტრა და შალკერის გარდა, ასე რომ ბატვინის გარდა. კაი, კაი. კაი. ეს რა იყო? ანუ ჩემ წინა აღდებ მხოლოდ უტვინოები მე წინა აღდებ. აუ, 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 კაი, ბუმ, კაი. არ დაგვარტყა ბრატ. ჯემალა მომიკლეს, არ დაგარტყა კაია. კაი, ეს ჩამოსახტომი კი გავაკეთე, მაგრამ. ვა. არაპროპორციულია და უფრო არაპროპორციულია. ბიჭო, არა, ერთი ჩამოსახტომია რა. და ჯობია ესე იყოს და რაღაც ცოტა მსხვილად ჩანდეს, ვიდრე
ერთი ის იყოს რა. აი ეს. ეგ არის, აქეთან არის ჩამოსასვლელი, მაგრამ აი აქ უნდა კიდე ერთი. Всё, დასით. აჩი მე, აჩი მე ხარ ახლა მომწერა და ეს ასასვლელი მე. შენგწერდა, ნიკა, გინდა გაღად. რაო. მე მითხრა ბუმ მე დაგეხმარები თუ ბუმმა მიგატოვა ღვთისოსთან თუ ხარ. ოკეი, ოკეი. ნიკა, სტოპ. რატო? ვა, აა, წითელს აკეთებ, ოკეი. ოკეი, მაშინ. 4500 ლაიქი გვაქვს. მადლობა, მადლობა, მართლა, აი, ყველას ძალიან დიდი მადლობა, ვინც აალაიქეთ. ბუმ აქ, დარჩენილი გვაქვს. ჩასასმელი. აუ, ეგ ბლოკები კიდე მასატანი ნახე. აუ, არა, ეს მართლა кай რაღაც გამოდის. პროსტა ბიჭო, არათანაბრად არის. თანაბრად არის, ბიჭო. არა, იქით გახედე, იქით გახედე ლიფტს. მარცხნი, მარცხნი უფრო ფართოა. ეგ შენ გამო. რატო? მე გეუბნებოდი, ბიჭო, შენ მომამატია გორი. ისე რომ მოუკვდები მე რა მოხდება. გავატარე. Кое ერთი გასროლა უნდა, ნიკო. აკ. ლიფტი ასასვლელი ეს არის, ხო? ანუ ღელავ, ნუ ღელავ, I won't kill you. ვაჰ, გარი დღამია. კაი, კაი, ჩამოდივარ. ამის გეშინია? არა. პოსტა არ ველოდი. კაი, ის ექხეები აღარ მაქვს, ხო არც მე? აა, ნოუპ. მოიტანცავ. ძალიან დაუგენიო, არც ისე. 4600 ლაიქი გვაქვს, 6000 ავიდეთ მეგობრებო და შალკერს მაჩუქებს ბუმი, ხო ბუმი? შესაძლოში ვიძინებ, უბუ. ჰა? ადექი. ვახ. Too late. მართლა გეძინა? კი, ბრა. გავრეცხოთ მეგობრებო. შარასა. გავრეცხოთ. ვახ. Всё, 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 всё. Эй, гари, эй, оп. Сагамомде гашлеба. Киде ман давиде. Ро гахвал мере давидине. Ве дайзине. Арисоде. Ау, игеб да исе гавал. Цавигеб. Эс цител блокები აღარ გაქვს? კი, მაქვს, მაგრამ აი ხეებზე წავედი. ოპა, პადაშული გაიჩნდა და იხ. და იხჩობა რასაკეთ. Thanks for sub. ამდენ ლაიქი გვაქვს? 4663. მოგძანდით? ოპა, ეს მეორე ვინაა, FU. ზუდ. ოჰოჰო, thank you, thank you. ბიჭო, თორჩები გვინდა. არ გინდა, კაცო, მე გავანათე, პროსტა ჯერ ამაცო. ოპტიფაინი მაქვს დასაყენებელი. ოპა. FU, მე მგონი რაღაცა ნეზერიტის დაგდებას აი ეს საჩუქარი. ვა, ხო რა და ნეზერიტი დამიგიდო. პირველად მეგობრებო SMP-ზე. ამ SMP-ზე პირველად ავიღე ნეზერიტი. Thanks. ამა შევინახე, ჩემი შავკერი ხო ესაა. ეგარი. მიუდე მაგორ დაიმონდს. ორი დაიმონდი მოიცა. აუ, ხო. მეთქი всё ამახია და ომი იწება მეთქი. დაწყებულია, ბრატო. Too late. მე რა შუაში ვარ? ჩემთან არ დაგიწყია? ისოსთან თუ ხარ, როგორ არ ხარ შუაში? მე ჯერ არავისთან ვარ, ბრატ. მაშინ სანამ არავისთან ხარ, კარგად. კი, მაშინ კარგი. ვაფშე მე არავისთან ვარ, აი ეს ჩემთვის ცალკე ვარ. გაზარნეთ. ესენი და ჩესტი ამოვაძროთ. Yes. და ვიგა, ომა ხარ შეგაშინა? ომა არა? შენ ტოტემები გაქვს? მე ცალკე ჩემომს დავიწყებ, ბრატ, რა გინდა ერთი, ვერ გავიგე. ვახ, ვახ, წყალი ჩამოვიდა. ტოტემები კი? მე ერთი სოსთან ქარხარ მასე როგორ იქნება? ბიჭო, მის მოიფიქრე, მე მომცეს, მე ვიპოვე. არა, მე მართლა მომცეს ეს ღვთისოს არ მოუწია თან. ხო, ხო, გასაგებია. ღვთისო SMP-ზე არც მინახავს ჯერ აქ. არც მე მინახავს. მართლა? ну эти есть 3 4 квира, мара ес. Эндерчес რა წაიღე? მოუტეხე პროსტა. აკ აკ ჩადე.
Sad. Ai, chuoši. Wait. Moqled Nika, aseti ambavi akhla. Bumis toblis babua kho mouqalit. Kho da. Or natsilad vart ase gaqopili. Bumi da chveni mkhare da. Shen ras fikrob chaertobi amzolashi. A me fikrob chaertobi. Chaertobi, mara vis davekhmarebi jer wer getqit. Chirdeba khon nu bumtan tu gaqt ekha eseti. Omi dagchirdebat. Rato ara. Ახმარება ზედმეტი არაზროსთაა, ხო იცი? კი. არა, ბუმი, ესე იგი მაინც გაშინებთ, ხო? მარტო შალკერები მაქვს და. ტვინი მაქვს, ხო, ტვინი. აჰა. შალკერებით ხო არ მეფძვით, კაცო? უჩა შოპინგ ცენტრში მაღაზია რო გავხსნა რა ღირს. და ვაფშე პრეზიდენტი ვინ არის? არავინ. Nobody. კენჭი ხო არა? პრეზიდენტობა, მაგ პრეზიდენტობა. ჩაკლანაცინაცინა ესე. კენჭი ხომ არ გვეყარა? ჰა? მოაშია. ცებ მომინდა. მოგინდა ეფიცინას რო იყავი რა გააკეთე. არაფერი, პროსტა ის რა ქვი, ამირჩიეთ და წავედი. ვიცე პრეზიდენტი დავტოვე და ეგ. ფული რა და მოხია. სააკაში. ბუმ. Yes. ჩენი ფაირბაგის შესაძლებლობის შესახებ იცი? აურო. რისი? კი იცის, შეხვდა ერთხელ. რის შესახებ? ფაირბოლი. ფაირბოლი? ა, კი, ერთხელ მესროლა ბუმა და საკმარისი იყო. მიუხდი. ანუ თქვენ ფაირბოლებიც გაქვთ? აი, მათ არაფერი არ აქვს. ფაირბოლები ვის აქვს? მე. შენ, ოკეი. ეგ არის, ხო? გონი. აჰა, კარგი. ვახ, რასაკეთებ? ჭერი შავი? ბიჭო, არ ვიცი. შავი გონი წავა. მაშინ გავუშვათ შავი. მარა ბიჭო, არა, ძალიან სიბნელე გაიჩითება. კვარტზე არ გაქვს? არა, არა. ასე კონდა ჩემს ასტოხ. ლუკ არ გაქვს კვარტზე ვიყიდი. ძალიან ძვირად ყინავს. მაღაზიაში თუდებს თორედ ის. როგორც ყოველთვის ძალიან მეძვირია. ხო და გააქვს მაღაზია. აი, გაჩერდი, შენ სულ როგორ ტირი ხარ, გაჩერდი. ტირებს მაღაზიაში ხება ცოტა დამაცა. თქვენი ვინო მომიგაქვთ, ხო? ჟუმბერა მომიკადა, ჯემალი მომიკლავ რა. მოიცა. შუშა გააქვს? შუშა, კი. ჯოაკ, რო რამე ქვევით ჩასასვლელი კიდე შემიძლია გავაკეთო. ეგ მე ჯერ ეს მომჩუშა. კაი, ერთი ცალი შუშა მომე. რომელ რაღაცა შვიდოს ეს უტო. მე მემარამდე აქ შევას. ვაკო კვარცი ნიკანი ხნიფა მაღაზიაში. როგორ? კვარცი არის მაღაზიაში ან. არის? რა ღირს? კი. ბიჭო, ფასი არ ვიცი. არ მახსოვს. ვა, წყალი გადმოვიდა ბრა, ტრაპონში გადმოვიდა. აქ წყალი რაპონში გადმოდის ბუმ. იმიტომ რომ შუშა მომამტრია. კერდა გეითები. შუშა არა, გეითები მომამტრია, მაგრამ ხო არ უნდა გადმოდიოდეს. როგორ არა? სოულსენდი ცოტა ქვემოთ რო დავდოთ და არ გადმოვა. გადმოვა. რაპონჩი გადმოვა, ზემოთ რო ადის მაგიტო? სორს ბლოკები ჭირდება რო იყოს ლიფტი მაი რო იმუშაოს მიკო. სორს ბლოკები საიდან მოვიტანოთ მე? იყო ისედაც. სანამ გააფუჭე. აჰა. გასაგებია. ესე მახინჯია პროსტა. ეგრე მუშაობს მარტო და სხვას ვერ იზოვერო. და ესე რა ქნა? ესე უკვე აღარ არის ეს ძალიან მახინჯი. ეგარი, იქით ასასვლელია ეს ჩამოსასვლელი. აჰა, შუშები. ამდენი რა თმინდოდა, ბიჭო, ინვენტარი სავსე მაქვს, რას მიკეთ? ჩესტები კიდევ და ჩავალაგე მე. ჩავალაგე. აა, მაგრამ არა, საჭმელი აღარ მაქვს. თუ მაქვს, მოიცა აქ. უი, ჭერზე კაი ბლოკები გამახსნა მოვალ. გააკ რამე? რას შემომთავაზებთ? ზან კაი ბლოკები მაქვს. არ შეიძლება. რა სიტყვით, როგორი გამოდის? ხალხო და ვაშკაცობა. ბადაშუმა მანდ რო გავეძრო მოსულა. ო, პრემიუმი უნდა კონდეს და შეიძლება რაღაცა მოვახერხოთ. თუ იმენა ითამაშებ ხოლმე და წესები და რამე რომე და რაღაცა.
Why not? Super, Taresh. Okay. Kargi. Kargi. Niko Peri dasakhle, Peri. Peri. Romeli Peri tsginda shen amoichi, tsvan is lurji. Tsvan. Lurji, lurji. Ghia tu muki. Sadga chuoshi. Okay. Ara lurji gitkhari, tu raperi gitkhari? Lurji tkvi. Kho, kho, lurji. Ghia tu lurji tu shuoshi. Cheridan tsqali tsvetavs, kho, ayak chamodis. Ghia, ghia muktulu shuoshi. Shuoshi. Odramuki, mara dzambneli ara. Okay. Michi bu magariao. Kho, ekha cherceria gasaketebeli, gamotkhrilia. Da, mere kidi ak ragatsebsats gavaketeb ra, ai dasajdomebs da enchantment area sadgats ak ikneba. Kho, ak ragatsebs gavaketebt. Tsamo jer zemo tavidet. Nu zemo tats ara ushavs sakhs. Ეს ლოგინი გავრეცხეთ. ეს რა რა გინდა? მოდი აქ, რაი. რა ბლოკია მანახი? აა არასწორო ჩევარ. ეს არის არასწორო. ეს არის არასწორი. ბუმ, ჩაროს როიდი რა არის? ბიჭო, არასწორი. აი ეგ არის გასწორდა, აი აქ და სწორია. ჰა? კაი, ეს ზემოთ მაშინ. ეგრე არა, გონი. ჰა? ბიჭო, არასწორი დაკეთებ, დაიცა. ჰა? აი არა, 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 უყურე. მე ვიცი. სო, აი სწორად იყო, ბუმ, ეს. არა, ეხანა. შენ ესე გაყვი, მე ესე გავკრაი. არა, ჯერ კუთხეებს დააკვირდი, ბიჭო, არასწორედ გამოვა. ორის გამოტოვებით უნდა დადო. ანუ ერთის გამოტოვებით უნდა დადო, აი ესე უყურე. არა, ბიჭო. ე? აი ეს გავასწორე, ეხა ეს. არა, ესე არა. ხო, აი ესე. ე? კარჩე, რომელ კუთხეში თუ მიზნე, მაგ კუთხეში აქვს ის, რა. აი, მიხედე საქმე. რა მიხედე საქმეს, მოდი აქ მომეხმარე. აუ რა არის, ბუმ, ეს თავიდან დადე რა. გვერდს პიცა ვარ, კი მივხვდი, ხვდები რაც უნდა ვქნა, მაგრამ. მოგწონ? ვაჰ, მოიცა ერთი წამი გავასწორო და მე რე შევხედავ რა. ესე? ჩკი, რავი, საკაიფო. გონი. უბრალოდ ძალიან გასართობ ცენტრს გავს. ერთიან არა ლურჯი არ უხდება ამ ოთახს. ხო, არა, არა. ზემოთაც წითელიი? შავი და წითელი ზემოთ. არა, შავი და წითელი ხა ის არ მინდა. არა, არა, ეგრე არა. ვაფშე ის გავუშვათ რა. არა, არა, ერთი ბლოკია შავ წითელი. შავ წითელი. არა, არა, ოუ. არა, არა, რა შავ წითელი ძმაო, გაწი. შუმა, სუსი. არა, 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 არა. ეს შესაძლოა შევიძინე. აუ. რატო? კომფორტული. აუ, ვაფშე მე ვიცი ხარ რასაც ვიზავ, ბრატო. ეხა უყურე. აუ, იგივე ზოლებზე არ გამოვაყოლე. მაგას აკეთებ. აა. ერთი წამი. რაო. კარგი, ნიკო. ერთი წამი. ბიჭო, ნახოთ როგორი გამო. ბიჭო, არა, ძალიან სხვა, ძალიან ცუდი გამოდის. ალო. ვაიმე, ვისი ხმა? ეს ვისი ხმა? ვისი ხმა? მოვედი, ბრატ. მალე სერვერზე. 1 მინუტი. ერთი კვირა გზაში ხოლმე მოვედი. აუ, ბუმ, დღეს ის ვქნათ, რა? ბიჭო, ყოველ დღეა მეუბნები, დღეს ვქნათო, უკვე 2 კვირაა და. აა, ბიჭო, გუში რა მივიდა იცი, მარი. 3000 ვარ სტრიმზე, მეგობრებო, ლაიქები. ახლა? კი. და 5000 ლაიქზე ავდივართ და 6000-ზე ბუმი შალკერს ჩუქნის. აუ, ბრატ, მისმა. ნიკო. 7000. თვითონ შემოდი. მალე. ბუმ, რა მოიტანე? შენ ომში რო ხარ? ვა, ეს რა ძერსკია, გამოგუშვი. მომე მოგეხმარები. აუ, ნიკა, ხო? ხო. ნიკა კი არა, ხთვისო, შენ ომში რო ხარ, იცი, ბრატ? რა ომში ვარ? ბიჭო, ვიღაცა ჩვენიანმაო. ისაო, რა ქვია? აჩიმდა, ნუკა მომიკლეს ჯემალი. ჯემალი მომიკლესო ის სახში რო ყავდა, ხო, იცი ის? რა ქვია? ხო. თოვლის ბაბუ.
ეგ მოუკლეს. დედა. ხო და ჩვენ რა შუაში ვართ, ბრო, მოთხოვოს იმას. რავი, ბრატ. აჩი არის, ანუ ქენი. ღთისო, შენ ხო აჩი გააგდე? ა, გავაგდე აჩი. ხო, გააგდო, ყველაფერს აჩი უშენ. გააგდო, ბრატ, გააგდო, თქვენ თუ მოკლათ გააგდო. არა, რა ვქნა ისე. აი, არა. მოდი, იმაზე რა ქვია, რაღაც. გასაკეთებ, ნიკო. რაღაც. ესე უნდა გააკეთე. ესე გრი არ არის ხო? გასაკეთე. ბიჭო, სახს ვაკეთებ რაღაც ძალიან მაგარს და კაი, კაი ეგრე ვიზა. მეც მომაყმეს. მომძანდი ბრატ. ძალიან მარტივი გასაკეთებელი, ნახე შემოხედე. ხვდები, ხვდები. ხვდები, ხვდები. რა უბრალოდ არიდება ბიჭო ეგრე. აუ, ბიჭო, მე რა ის გამასწორებინეთ რა, მიკროფონის ფილტრები, მომაგას გაფსიფ. ოკეი. არ დამავიწყოთ. თორე გამახსენე და გაგასწორებინე. ხო, აი დისკორდი იმას შვება ბიჭო. დისკორდი მაგა, აი დისკორდი როგორ შეშმის ისე მე და ის მოდის, ბრატ. ეხლა ცუდად ისმის დისკორდში შენი ხო? თმომაც გაფსიფ, ხო? ძალიან არა. მაგრამ სუფთად არის მის რატომღაც. ბუმ, ამას როგორ მეორე ნაუშნიკის მიკროფონი ნახوار ველაპარაკი. ხო. აი ესე, მოდი გაჩვენოთ ხო და ვიციო. ვიცი, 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 დავდე, დავდე, დავდე. ეგ არის. ანუ შენ უნდა დატრიალდე რა. ბიჭო, არა იგრია. ო, მაგრადიცი, ბრატ. ენაცო. ბიჭო, რო მოიცა მანახი, აბა. აი ნახე, ესე ჯერ. მე რა ეს, ეგრე. აა, ბაზარი არა. ვახ, რატომ? იმენა წრეზე უნდა მიტრიალდე. ხო, მოუწი, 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 შო. აუ, და ესე უნდა გავაკეთოთ მთელი წერი, ეხა? Yes. ეს მაინც არ დაიდო. ბუმ, ეს არიდება. მიშველი, ა, სიო, სიო. ძლივს. რა სიო? სორია. იმენ რუბიქს კუბიქს აცხავ. ვა, ხმერც ფიცავ რაღაც ხალიჩები რო არის, ხო იცი აი რაღაც. თეთრიც მოვიტანო გინდა? თეთრი, ესეთი თეთრი არის? ხო, კი. არა, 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 გამანებე თავის მაო, სახლია თუ ის. ჩილიმბარი ხმერც ფიცავ. სახაც ლოგი დაიდებაო. დაიდო სხვათა შორის შეგიძლია გადახვიდე ნახო და 5100 ლაიქი გვაქვს. 6000-მდე რამდენი გვაკლია? აბა თუ დავწერთ კომენტი იმაში რა ქვია ჩატში. და სანამ დაითვლით ვისაც არ დაგილაიქებიათ, შეგიძლიათ მიაჭიროთ. მიალაიქოთ 6000-ზე ავიდეთ. ო ბიჭო, არა, ამან დამტანჯა ბრატ, ვერ ვდებ. აი, დავდე. წადი სხვა რამე გავა. დავდე. დავდე, ვაიმე. ვახ, ყველა დავდე. მაგრამ მე მგონი. აუ, ოთახი ცუდად არის, 11-ია ბრატ, აკი. ხთვისო, შენ ჩემთან არ მოხვიდე, თორე აგაფეთქებ. ხთვისო, კოორდინატები არის 260. არ მოხვიდე, აგაფეთქებ, ხო და ეს კოორდინატა. რატო? ომი გვაქ ბრატ, რა სქვია, რატო? ჯემალი მოგიწო. ის ხთვისო 273 მინუს 570. მიჩალიჩებს. ჩემს არში არავით არის დაპირისპირება, არ ვიცი, მე გარეთ გადით, გარეთ გაარკვიეთ, კაცო. გასაგებია? გავიწიოთ, გევიწიოთ განე რა. გეიწიეთ ხო? გემეიწევინე. რაღაცა არ ვიცი. აი, კრიპერების ფერმა გამიდედებია. გაგიდებია, შემთხვევით ამ გაადიდა. სად ხარ, მოდი ხარ? ამე. ხო. ბიჭო. ეს ორ წავში მოვა, კაროჩი. არ მოვა. ვა, ძალიან კაი გამოდის. მეგობრებო, რა სიტყვით, როგორი გამოდის? რას გიჭედავსო? რას მიჭედავს? არაფერში ზღარ მიჭედავს. მეგობრებო! უნდა დაგენახოთ. აღწერაში პირველ ხაზზე არის DNDG, სადაც თამაშდება 2500 ლარიანი კომპიუტერი, 300 ლარიანი და 200 ლარიანი ვაუჩერები. გადადით, მონაწილეობის მიღება უმარტივესია და ყველას თანაბარი შანსები აქვს საერთოდ, ასე რომ ცადეთ ბედი, რა იცით, რა ხდება და გამარჯვებულებს. მე ის ორი იღებს მონაწილეობას. კი ბატონო, ღთისოც იღებს მონაწილეობას და თუ მოვიგე მე იკაიფეო. ხალხი იკაიფეთ, მე მეუბნები არ მომწემეთ კი. ხო, არასწორად გიდევს. ბიჭო, არ მიდევს არასწორად. ხო და რას გეუბნებოდით?
გადადით და მონაწილეობა მიიღეთ გათამაშების ლინკი ცალკეა ჩატში, ჩატში კი არა და აღწერაში. ხო და 15 იანვრამდე პლუს პლუს 15 იანვრამდე დენდიჯიზე რაიმეს თუ შეიძლება მოგიტანთ მე და საბიასი ისევ და ბატონი ღვთისოც მგონი. ხო და იცოდეთ რომ 15 იანვრამდე შეგიძლიათ დენდიჯიზე რაღაცები დაათვალიეროთ და ვლოგი ეხარა როგორიც დაიდო ეგეც გადავიღებთ 15-ში. აუ თავბრუ და უკეთეს ალბათ. ოხ ღვთისა თავბრუ მე და მე ხო აუ ღვთის მაგას ნახოთ. მაგას ნახოთ. გენიოსი ვარ და. ბიჭო, იქ თანხმობა არ იყო. გენიოსი ვარ მაინც. ნიკა. აუ თვალები მეტკინა ნიკა. მეც დავიტანჯე. ქნა ეგ მე. კი, პლიზ. შენ თვალებზე ისედაც მოხდები. პლიზ. ოპა, 5311 ლაიქია. მეგობრებო. მეგობრებო, რა უნდა ვქნათ? და რამდენი ხანში არის ამდენი ლაიქი? 5312 ლაიქი 1 საათში და 11 წუთში. არა. აუ, კაია. ლუაის რატო არ დებო? ლუაიზე ბოდიში მეგობრებო. დაგვაგვიან, დაგვაგვიანდა კი არა, ვერ მოახერხეთ, იმიტომ რომ პარასკევს ვიყავით გასულები ლოგის გადასაღებად. ხო და ვლოგი ვისაც არ გინახავთ, რა ვლოგი გადავიღეთ პარასკევს, ანუ შობას, გადადით მეორე არხზე ნიკო შაყალიჩავაძე და ნახავთ. ნიკო, ისე შალკერებს რომ მოგცემ, სხვას არავის არ მიცემ. ოკეი მენ. არავის. ღვთისოს ხელს რომ დავინახავ. აი, რატომ ეჩხუე? მე, რანაია, თიქნებ წამართვის, ბრატ. რას ქვია? მაგას არ წაგართმევ. არ შეიძლება. ვისო? ა გაერკვია ხა ომის სიტუაციებში უკვე? აა ბიჭო, ის რა ქვია, მე რაღაცას აი ისტორია. ეგ არის. მოგიყვ. ვაჰ, გონი მორჩა, აქით. აქით ყველა არასტორია? Yes. აი იყოს რა. ვისო, მზად ხარ ამ ბრძოლაში მასწავლებლის თუ? აა თვალები მეტკინა მე. აუ საჭმელი აღარ მაქვს. Thanks for sub. სად არის კოორდინატები ნიკა? აა კოორდინატები 275 მინუს 560. წყალ ანუ მდინარესთან არის ახლი რა. ამოვიდე ახლოს ხარ? ნაძვის ხიდან რა წამოხვალ ახლოსაა. გარეთ დღეა. ბუმ შენ ამაში გეძინა ხო კიდე გასარეცხა. მინუს რამდენი მითხარით? აა პლუს 280 მინუს 560. ეს გავრეცხო. ლოგინი. ეგ არის. დავაბრუნოთ. ბიჭო, ბუმ ძინავს ჩემს ლოგინს. ხახს გაგირეცხავ. აბა ეხა. Thanks for sub. ბუმ, არ გეტკინა თვალები გითხო? კი, ცრემლები მომდის. აქ როგორ? სუეჩი ცრემლები მომდის. ეგ არის. ნიკუშ რაღაცა გერევა, ბრატ. მე? ბიჭო, ჩვეულებრივ 275 მინუს ანუ პლუს 275 მინუს 560. აა, კაი. 10-ში სახლის გვერდზე მახინჯი შავი რაღაცა. აა, ოკეი. აი, რა გინდა ბუნ, რა გინდა. აი, იპოვა ეგრევე, რა მინდა. აი, რა იპოვა, რა იპოვა, გარეთ არ არის. არა ვარ ჯერ მართ. ხო მიხვდი ზატო სადაც არის. აბა ეხა. ეგ ბიჭო ისა მასკა, მასკა. თორე შიგნით მე რქვემოთ რო ჩახვალ და ხდება кай სახლი. შიგნით ქვევით მიავაშენე. აუ ეხა მაგით უნდა მეგლატავს მიაგიშენე სახლიო. არა, ფიქრა და აპავბას. არა, არა, როგორ გეკადრება გეთაყვა. ბიჭო, წამო რამე მინი გეიმები არ არის? რო ვითამაშოთ. შოპინგ ცენტრში. კი, არის. მე გავარი. არის? ბუმ, უკვე მაა ეს. გინდა, გინდა გათამაშოთ. ვიც მიხვდი. აჰ, მოვდი ვარ ლუკა. მაგრამ არა, ჯერ სახს დავამთავრებთ ამას. და წამოვალ. Thanks for sub. მეგობრებო, არქივისაც არ გამოგიწერიათ, subscribe წყვეტეთ ქვემოთ. წითელი subscribe ღილაკია მიაჭირეთ. არ დაგეზაროთ. აუ TikTok რეაქცია უნდა გადავიღო მგონი დღეს. ანუ ლუაი. უხაცყაბ ლუაი. ეგ არის ახსორი. ბიჭო, არა, кайს გამოდის.
ხო და აი აქ ქვემოთ ახლა უყურე რას გავაკეთებ აი ნახე ჩამოდი ხარ ამას გავუკეთებ ესეთ რაღაც არა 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 მოიცი მოიცი არა არა იყოს იყოს ძალიან кайი გამოვა აი ეგ შენქენი აქეთ მე გავაკეთე ეგ არის აუ წყალი მაქვს პროსტა ჩასასხმელი აა გემოვეთი სათხარც ლიფტი არის ლოგინის ოთახში არა და მეორე ოთახში და ჩამოხდე აა ჩამოხდი მაინც ანუ შენი აზრით შემეშინდებოდა შენი აზრით შემეშინდებოდა ანიკა ვა ხო არ გადაო მომე ბუმ ეცი ბუმ არ მინდა ეგ არ მინდა აა არა არ მჭირდება ჩე პირველ რიგში ანუ ეგ იმასაც უნდა მომკლან გაიგე რა ეგენი სიკვილისთვის მზად არიან ერთი დავიტოვე ერთი არა ორი დავიტოვე სამი არა ერთი მქონდა ბრატ შეიძლება სხვა მაიღო რატომ ინა კლასები აიღე? რა შენებთ ეს? კლასები მე არ მომიცა. ეს ოთახი აღვა შენით. აქეთ ლიფტი, ბრატ. ზემოთ ეგრევე. და გამდა. წავედი დავიძინო. მაცი დაცალეთ. ეგ არის, წავედით. აბა ეხა ჩემოგენში. გამოდი. რაღაცა ცუდად უტრიალებთ ერთმანეთს და აქ რამე უბედურება თხოვნა იქნება რომ არ მოხდეს. ბუმ. და რამე სიზავენ და შენი სახელი წაიწევა და ესენის და ეე, ჩემი სახლი რაშუაშია, ბრატ. დავი გარეთ. გარეთ და ნახავ რაცი რაშუა. გარეთ თუ შეიძლება დავტოვოთ ტერიტორია. არ მინდა რემონტში, ევრო რემონტში ბევრი მაქვს დახარჯული. ასე რომ თხოვნა იქნება არ გამიფუჭოთ რემონტი და გარეთ გაარკვიეთ რაკენი, რა აიღო ამ. თუ ჩადო. თუ შეიძლება დაგტოვეთ. რა სიკვდილი ის 0. მე? ვა, ჯერ მომკარო არ. არ ხარ ყოფილ ხარ თაკ და როგორ მოკლებოდი? ვაუ, მაგრამ იმედი არ მოვკვდები. 5554 ლაიქი გვაქვს. მეგობრებო 6000-ზე ავიდეთ და ბუმი მაჩუქებს კიდე ერთ ჩალკერს. ბუმ, ხო ეგრია, ბუმ მოტრიალდი გვითხარი. Yes, yes, ეგრია, ეგრია. ხო ეგრია, 6000 რამდენზე? Yes, yes. 6000. 6000 ლაიქი, მეგობრებო. 6000 ლაიქზე უცებ შეგვიძლია ავიდეთ. 5560 გვაქვს ეხა. ოპა, ოპა, ჩი არ მომეწონა. რატომ ესროლე? რატომ ესროლე? რა გესროლე? დატოვეთ ჩემი სახლი. სად გესროლა? დო ისვრი ბიჭო. მესროლა. ხელი ამეშვა. ბიჭო, მართლა მოუკლეს ისა? ბიჭო, მართლა მოუკლეს, ხო? იგენაცვალა, კი. რატომ მოუკარი? აჩი. 500 ლაიქის. ოპა, 500 არა, უკვე 355 ლაიქი გვაკლია. ცოტაც, ცოტაც. აჩი რო იყო, მაგრამ ტრაიდენტი და ანტოტემი ეჭირა ხელში ასე რომ მეგობარო შენ რატომ მოუკალის როკი ალბათ შენ სახში არ ყოფილხარ ხო ჯერ ერთი წამით მეგობრებო შენ სახში იყავი ბოლოს საერთოდ ხთვისო ხთვისო ნიკა წაიყოლე რა შენ სახს რა ხა ა ხო ხო წადი წადი და მე ფიდობა რა სახლი? თვითონ სახლი ხო კარგად გაქვს. რა, მე სახლი ვაფშე არ მოკდა. ნიკო, გთხო გაყევი. როგორ არის? ბაჩი რომ მაგას ეს ერთი წამით ხალხს რაღაცას ვანახებ და მოვალ, ოკეი? ხთვითონ ნიკას გა მეგობრებო, ერთი წამით ეხა რაღაც უნდა გაჩვენოთ. აღწერაში არის დენდიჯი. და დენდიჯიზე როცა გადახვალთ, დაგხვდებათ აი ეს საიტი. საიტი რა პეიჯი უფრო სწორედ. გათამაშება აი ეს არის, ამას გახსნით, წესები წერი აი აქ, აი აქ, აი ეს არის წესები, უმარტივეს წესებია, აღწერაშია ლინკი გათამაშების პეიჯის ცალკე, ნუ დენდიჯის რო ჩაწერთ, ეგრევე ამ პეიჯზე გაჩდებით და რაიმეს თუ შეიძენთ დენდიჯიზე, 15 იანვრამდე მოგიტანთ პირადად მე და საბიასი პლუს ლოგს გადავიღებთ და კომპიუტერის გამარჯვებულს
კომპიუტერს ჩვენ მივუტანთ და ვაუჩერებითაც, რასაც არჩევენ, იმასაც ჩვენ მივიტანთ და ლოგშიც იქნება. ასე რომ, დენდიჯი აღწერაშია, გადადით და, ნუ, დანარჩენი თქვენიც. წავედით ახლა, გავაგრძელოთ ისევ Minecraft-ი. ერთი წამით, ეს დავმალოთ. ეს დავმალოთ, ეს გამოვაჩინოთ, ბიჭებთან დავბრუნდეთ. ყველა სახს გავუკეთე ბუმა და იმიტომ მოუკარლით. I'm back. და ეს გვაქ შესული. რატო გააკეთა და ვითომ თავისი ძალა დაგვანახა და დაისაჯა მე. არა, ბრატ, მუქარები რო იცი მაგრამ. აი რა მუქარები რე, ეს იგონებს, ოღონდ თავი გაიმართლოს ტიპმა და. აბა, აბა. ახალი წაყენი. მოვედი, საით. აი ბომი სახლის წინ რო ის არის, ოფლია მან. შენ სახლში მივდივართ? აჰა. ოკეი, მოვდივარ. სათხარ. აი გეტყვი კოორდინატებს. 400 მინუს 250. აი, ნიფ-ნიფას რო ჩაუჯდე, ტაქსი მოდიო. რამდენად გამიყვან. კაი, გზაში შევთანხმდით. რა არის, ვერ ხვდები. ბიჭო, არა, საკაიფოდ არის მოგოდილი აქაურობა. იაფად. ოკეი. ერთი სტაკი. აბა, აბა, გადავხტით. ჩემი წავალ. იყოს ერთი სტაკი დაიმონდი არ მაქვს. ბიჭო, კოორდინატები მითხარით. -362 -340 -180. -350 პლუსი? ხო. -180. ვახ. ოკეი. მოუტივარ. და რა გონდია ახლა ესე? უკვე. აუ, იქით რა ხდება? ეს რა ბიომია ვაფშე? აა, ის არის. ესა მიხვედი სახლში? კი, ნავი. ნაქსიო და ფეხით მოდის. ნავი, ნავებს. აა, ბიჭო, გაბაგა. ჰა? აუ, აუ. ბუმა გაბაგა მგონი და. ეს არ გაგდოს, თორე ვერ შემოხვალ. რაპონჩი. რაპონჩი ბომის ბრალია, ძალიან ბევრი ნავები დასტოვნა და ვერ შემოდიხარ სერვერზე, თუ არ გაწმინდავენ მე. არა ბრატე, ფლაინგზია ზედრო დგახარ, ნუ მიფუჭებ სახელს რა. აი, გაჩერდი ზედ არ ვიდი, მაგრამ ის ვერ შემოვდიოდი. აჩი ცეგრი არის ხოლმე. ვა, ეს იქ გემზე თქვენი სახლია? მე ის ცედაც არ შე. ეს გემზე სახლი ვისია? გემი ვისია ვაფშე? გემის ჩვენია, რავი. ვა, რა ჭედავს, მაგარ ჭედავს. ხო, რაღაც ისინი დგას, რა ქვია. ნავები. ოფშენს. უმა გააკეთა, ბიჭო, რაღაცა კი არა, ჩემს სახლში ჩამოყარა 10000 ნავი. მან კიდე შიგნით ჩაყარა. ზუდ ზუდ ზუდ. ბუმ. აი, 250 ლაიქი აკლია 6000. 200. ვახ, მაგარ შეედავს, ბიჭო. საჭმელი გააქვთ ვინმე ეს? ერთ კილოს და ყარი ამდენი ნავი, ბიჭო? ეს რანაირად? გესმის? ვახ, აბა შედი. ვერ შეხედე, შუაში ხედავდი რა ნარი გაჭედილი. გუბიჭო, გვერდიდან მოტეხეთ და შევიდეთ. ვა, უფრო მეტი ყრია, იქ დასტაკულია და ერთს გატეხავ იმის. ეს რა ბაგია? ვახ. რატომ არ გატეხო, ბრატ? ნა, всё. მშია საჭმელი მომეცით. ეს ის არის ეხა ჩამოვარდა? ხო არ გადაო ბიჭო, რამდენი ნავია ბუმ აქ? ბევრი. რამე კომანდით არ ქლიარდება სერვერის ინტრო იმასთანაც? ნუპ. გადაო. დაგვიანეო, ცოტა, ცოტა. შუაში რამდენი ნავი? პროსტა აი ამის ნეილა და შუაში რამდენი ნავი ძმო? მე რე გასწავლე. ა შენ ხარ შიფტით რო იდექი? არ მეგონე ბრატ. ვახ, ბიჭო, ერთს დავარტყი ხა და რამდენი გამოვიდა? ნახე, ნახე, ერთი ნავიდან ერთი 10 მოდის. ხო, შუაში არის გასტაკ. 100 ლაიქიც და 6000-ია. მეგობრებო, 2900 ვარ სტრიმზე. ვისაც არ დაგილაიქებიათ, ხომ ვერ დალაიქებდით? ა ლავა დაასხითო, ე ლავა, ლავა სად არის? ო, ბაზარი, ამერ არ დაიწება მეტიან ეს სახლი. ჩვენ სახლი არ დაიწება. ჩააქრობ რა და ესენი დაიწება, აი ძირსაწყრია. ცეცხლო მოუგედოთ ცეცი.
ტრიმი დაიდება ნიკაო წესით კი წესი წესხლი გაუკიდეთ და ეგა რა ყველა დაიწება აბა ესე არ დამთავრდა მას ამორჩა ამორჩა ვა ხვიჭედები იქით რო ვა გავიჭედე აუ რომელიმეს ჩავჯდები პროსტა და არ მომიტახო ვა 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 გავიჭედებ რა ტაქსიო პიზდეც ნახე რამდენი ნავი მოდის აკეთ შეიძლება აკეთ გავაკეთე ეს რა არის თუ შეიძლება პანჯერიდან რო გავიდე შო ეხა ნახე აქ გატეხავ რა და ერთი და შო არა აი აქ ბევრი იქნება არა ეგ არის ვა რამდენი ნავია საჭმელი მომეცი თვინმე აი კარტოფილი ამიღე კარტოფილი ბრავო აპლოდისმენტები ბუმ ბრავო ბუმ ზემოთ ხო არ არის არა ე დაოს ხო არის ბუმ ზემოთ არ არის ოკეი დავით გამარჯობაო ჩემი სახელი გთხირათ ხო მისტერ საბავ თქვი ეს უნდა გვენახა Yes. დავედით. ჩემი სახლისკენ უკან. აუ არა, ლუკა. ლუკამ. ლუკა სადა? კი, კი, მოდი ვარ, მიდი ჩემ სახლში. სად არის შენი სახლი? ხო ხარ ნამყოფი აღარ გახსოვს? აა, ხო ხო, გამახსენდა აი ხიძრო გადადიხარ აქვე, ხო? ნაძვის ხესთან. კი, კი. ერთხელ ვიყავი ძმა. აი მოვალ მესვალ. ოკეი. ვაჰ, 65 ლაიქი გვაკლია. აქ ნეზერი მოხდილი გვაქვს. ტელეფონი დანას შევიდე. ჩემოძმაო. ოკეი. ჯიმ. ნეზერი არ არის ხო მოგოდილი რო ეს რა ქვია იმის პონჩი. ზები ისა. ხო. ლაიქ. ვაჰ. შადი ამოვიღე. ასი ლაიქი ცო? ასი კი არა. ოპა, 21 ლაიქი. 21 ლაიქი გვაკლია 6000-მდე. ხო, გაიჭდა ბრატ 6000. არა, არა. არის? არა, არა, მოპატარე. ბჭო, შეგიძლიათ ვინმე დაარეფრეშოთ გამომწევები რამდენზია? შენი? ოპა, 13 ლაიქიც. 13 ლაიქიც. რემი დაიდებაო? კი, დაიდება, წესით დაიდება. ოპა, 6008 ლაიქი, საღო. ეგ არის ავიდა, ბრატ. მართლა საღო. 6000 ლაიქი სულ რაღაც საათნახევარში. საღო მართლა. და სტრიმზეც 38000 პლეიბექი. ნოის. ოუ, შიტ. ბუმ. რაღაცა შენი ხმა აღარ მისმის. სათხარ? შეპირებული აა ჩემ სახლში ხარ? მოიცა ლუკა ორ წუთში მოვალ ბუმს რაღაცა აქ მოსაცემი ჩემთვის როგორც ვიცი. დაიცადე. მოვდი ვარ ბუმ. მოდი. ეს ვინ ამიშენა აქ? ეს რომელი ხდება უფრო? აბა ჩამო მოგეწონება თუ არა? Wait, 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 wait. I'm coming. ვა, ხო არ გადაობ. შემი кай. ძალიან ძერსკია, მაგრამ მგონი ერთი ორ ადგილში რომ ვაკლოთ უფრო ძერსკი იქნება. რა ვაინები? ხო. აქ აქ ის ტუნელისთვის ის დაგიტოვე ენჩანტინგ რომი მინდა. პირდაპირ გაჭრი და გახვა. ვა, საღო ლიმინა. მეგობრებო, ბუმს რო შევფასოთ, აბა ერთი. 1-დან 10-მდე. დაიცა. 1-დან 10-მდე. დაიცა მო. სამიტი ხარ, ამი უნდა დაამატოს. აა, და შეპირებული რომ მოგვიტანო. ხო, მაგასაც მოგიტან, ბარა. ათი, ათი. უმეტესობა ათია, ბუმ.
მე რვიანს უწერ to be honest. ვახ. რა რვიანს? ჰაჰა 6-ია. არა მე მეც ეგრე ვფიქრობდი, მაგრამ ხო მომამატე მაინც რა, რა ვიცი. ბატონო, კრიტიკა მიყვარს. ოჩა გაფრინდა ჩატი. მეგობრებო, შემდეგი გაჩერება 10000. აი ხომ 7000. 7000-ზე კიდე 10000-ზე კიდე ერთს მომცემ. 10000-ზე კიდე ერთს მომცემ? ო, საინტერესო, მოდი. დენდის პეიჯი მინდა რომ 10000-ზე ავიდეს. და ეხა არის რამდენზე, არ ვიცი. ოპა, წითელი გააძრე თან, საღოლ. ამის ფერი შეცვლა შემიძლია, რაც უკვე მომეცი. როგორ შეცვალო? საღებავი დაუდე გვერდს. არ მაქვს. ეს ენდეჩის ჩონა ჩო. ვახ, ზმანი მქონია ენდეჩში. ეს რა დადე? აა. ბუმი აღარ ხუმრობს, მეგობრებო. განათებული რო იყო. სტრიმ დაიდება, ო, კი? წესით დაიდება. აი. იეპ. აკეთაც ნუ ჩააწყობ როდესაც გინდა კარგი. ვინ ამოიღებს? ხო რა, ძერსკია ზემოდან. Просто აი ერთი ეს რაღაც, აი ეს არ მომწონს. აი აქ რა შეიძლება. აა ვიცი, მოიცი. აა ის შავისი ძაფები. არა, შავისინი მომე. რა შავისინი? აა ბლოკები. აი ეს დამჭი. მე ვედი. არა და აქ ორი ჩამი აქ მაგრამ ლუკა ნახე შენ ის ადგილი არა აი დევს იქ სიგნეთ ჰა ლუკა რომელი ადგილებს ესე მეგობრებო ვლოგს ვინიყურა აბა პლუსი რო დავწეროთ მე ღვთისმოი ნახა კიდე მოიცა პლუსი ვლოგში მე ჩატში უნდა ვიაქტივო რომელ ადგილზე ამბო ღვთისო ეგ არის არა ძალიან ძერს არა ა ხო არა ოპა ესე ბაზარი არა უკანა მხარე იყოს როგორც არის აა მე აა ბაზარი არა ის აა შორს მოგივიდა მოიცა ის არის ვინ ჩამოაგდო ზემოთ ვინ არის აი მელოდები ან ახლა იმაშკაცო ხო ის არა ვინა რაც არ ამკრალი იქნება შეკეთება. Someone არც პირველი იქნება არც ბოლო. ოპა. დავინა. აა არა, ბლოკები. მეთქი ფეხსაცმელებია ნეზერიტიაცია თქო. სადაც აქ არის. კარი დავკეტო. ხო, კარი დაკეტილია. შეიძლება ქვემოთაა. აჩი აქ. ხატრაც აქ დგას ბიჭო. ვინე? ვახ. ვიღაცა. არ ვიცი. ვენიშით არის. და მგონი აქ. ო არა. რა შეიძლება არ მოდი ხართ? აა მოვიდეთ? კი. ოკეი. და მოდი შესასვლელი გექნება. ოკეი. ცა. ლუკასთან. მე არ ვარ დაპატიჟებული. Thanks for sub. კი, მოდი. ოღონ დღეს ბრძოლა არ გვინდა. ეს ტურნირში ვიღებთ მონაწილეობას. სადა შესახიე? რა ტურნირია? ტურნირს გეტყვით, მოდი და ყველაფერს გეტყვით. აი, აქ ვარ, შესასვლელთან ვარ მგონი. მე გარ არის მაგას. აგით ვიღაც დავინახე. ეს ვინაა? სადა რევა მაგასახლიე? ეს ნიფა. აი, ვიღაც მოვიდა ტრიგენი. ეს ხარ ხდისო? არა, აჩია. ანუ. ბიჭო, შენი სახლი ხო აქ იყო, პირდაპირ გადმოდიოდი. ბუმ, შენ ხო მოდი ხარ? ის. წამოიყვანე რა ეგენ. ეს არის ხო? ნავის ხესთან ვარ ახლა. აი, სოფლელები რო არიან შიგნით და გოლემი. არა, ეგ აჩისია. აჩისია? აქ უეჭოლის საიდუმლო შესასვლელი აქ. შენიანია ბიჭო, ნუ ექსპოუზე. ბიჭო, ესეთ რაღაცს რო აკეთებენ წესით ეგეთი რა შესასვლელი უნდა იყოს, მაგრამ ვერ შევედი. ნავის ხესთან მოვიდე? ნავის ხესთან მოვიდე? ხო. Okay, I'm on my way. Okay.
ესა მუსიკა აღარ გვაქვს და რატო? ნაძვისხის ძირში. თუ დაბახმაზე იყო. თუ წვიმაროა მაგიტო არის მის. Thanks for sub. აი, საიწახვედი. ა. აქ არის. ეს არის. მოდივარ. რამე მინი თამაშზე მივდივართ. კი, კი. ხდება. კი, კი. აა, გამახსენდა, გამახსენდა ეს ადგილი. მომაწექი. სათხოვთ, აი. ბიჭო, რავი, აქ აუ აღარ წვიმს რა, კაია. ბიჭო, მე მოვალარ წამში. მიდი, ოკეი. მოიცა, მოიცა, ეგეთ აღარ წახვიდეთ. გაჩე, ნიკა, ნიკა, აქეთ. სათხარ. აგე, რაი. აა, ოკეი. სამომ. აუ ის ვინ უფრო სტრაფა დავა? აუ აქეთ წვიმს. ნო, ეს არა უფრო ის არის, მაგრამ თუ გინდა ესეც გავაკეთოთ. მე უფრო სტრაფა დავა, დავა, 1 2 3. სტრაფა დავა. არა, არა, დრო, დრო, ეგრეა. აი, ისე ფოლ დემიჯით არ კვდები? ჩადე, ჩადე. ფოლ დემიჯით არ კვდები? 1 წამი განახე. ოი, ჩადე. ჩადე გავხსნა 1 წამი აქვა, რა ქვა. 1 წამი. Uno momento. დავგვიანეო? Nope. ისო ჩადე რა ისო ფროს ფაშე. არა მიდია. ხო. დავინიშნო დრო, წავიდა? ოი, ფუმი მოვიდა. ვა, ხეს რა ქენიე. აა, ფოლ დემიჯი. მიდი მეც მიჭირავს, მოდი. აუ, ხო, მათხოვე? ელიტრა მათხოვე. არა მაგ ელიტრა. კი არ და რა ქვია, ტრაიდენტის, მალე მალე სანამ წვიმს. ნიკა მოკვდებია. აა. ვახ! ვახ! სათხარ. ზემოთ, ზემოთ. წვიმა, თავარია წვიმა არ მორჩეს. ვახ! მომაკარ. გადავრჩი. გადავრჩი. პირველად გადავრჩი იმითი? მომენტი. აბა მეორე. კი, ხალხო, დაიწყოთ, ხო? მოიცა, მოიცა. ერთიც. მე მგონი მეც ვეღარავდიო, არე. სიმაღლე. სიმაღლე 500 600-ზე ვარ. თოვლია, თოვლი იყო, თოვლი იყო, ხო? აუ, ვაფშე ვერ ხედავ ეხა ქვევიდან. ვახ, აქ თოვს. გადავრჩი. წყალში ჩავარდი. ხა გაოს, ახლა. აი. სათხარდ. აგე. აა, დაგინახე. ვა, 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 ვა. წავიდა, თავიდან. მოიცა ცოტა მოვიწიო? ვა. წავიდა, თოვლამდე უნდა ავიდე. Weather clear. არა. ნიკა, მე რაღაცა დავაშენოთ, დავიწყოთ რა. ოკეი, კაი. თოვლამდე ვერავედი, ისე ვარდები. აი მე. ვა, სხვაგან ჩამოვარდი ბაფშე. ეხა ვაფშე ვერ. აი. აქ ვარ. კაი. წესები? დროს ვინი ნიშნავს? პრეზიდენტი მომენტ. პირველი პირველი თქვენ წადით. ამჯერად რო თქვი არა. აა, აბა აქით? აა, სათქა. არა, მოდი თაკ უყურეთ ახან. მოკლედ, არანაირი პრეზიდენტი და ელიტრის გამოყენება არ შეიძლება ჩაულებრივად ან მექანიკებით ცირკული დახტომით უნდა ახვიდეთ აქ, უნდა მოიპოვოთ ოქროს ვაშლი, შემდეგ ჩამოხტებით აგერ მოხვალთ. აქედან ასე გაუყვებით, გასა დააკვირდით კარგად, თორე მე რა მეხვდებით. ხო, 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 არა, მე გისმენთ. ასე გაუყვებით, იქით ხო ხედავ რო გრძელდება, აქ პარკურით უნდა გადახვიდეთ. ხო. იქით ბოლოში რო გრძელდება, იქ იქ უნდა გაცუროთ რა. და იქ ქვემოთ არის ჩასასვლელი. იმ ჩასასვლელში როცა ხო ძალიან ბევრი ჩესტია და ერთ-ერთი ჭიდებს ოქროს სტაფილო. ვინც პირველი მოიტანს ოქროს ვაშსაც და ოქროს სტაფილოსაც ის იქნება გამარჯვებული. და რამდენი დევს ზემოთ? ზემოთ, ზემოთ. მაშინ ორივე გამარჯვებული იქნება. ზემოთ რამდენი დევს ოქროს ვაშლი და ის? ერთი ძალი დევს. ანუ მაგრამ არ მოიტყუოთ ახლა, რავი, ყველა შეუძლია ოქროს სტაფილოსი ყველას. აი ერთდროულად ვიწყებთ? ხო და არავინ არ მოიტყუოს რა ახლა. 4 ძალი დავამატე. ოქროს სტაფილო უნდა იყოს ოქროს ვაშლიე. სტაფილო იქით და ვაშლია? აქ ოქროს ვაშლი დევს. აიქ იქ რა დევს? იქით ოქროს სტაფილოს, იქით ოქროს სტაფილოდებს ერთი ცალი, მხოლოდ იმას ვინც მოიგებს, ის იქნება დაგამარჯვებული, ანუ იქ პირველად ვინც მივა. და ვინც იპოვის, ბევრი ჩესტია რა იქ და უნდა იპოვოთ რომელშიც. კაი. ზოდის ვიწყებთ.
მე გეტყვით ერთ წამი ზუსტად გადავა თანაბრად დავდგე თორმეტი ერთ წამი იქაც 4-ს ჩავდებ არა ზემოთ 4-ს არა უყურეთ ახლა ბუმ შენ ჩადე ზემოთ ეს არა უყურე აი ხომ ხედავ სადაც ვარ აი აქ არის შესასვლელი ხო არა მოიცა მორჩებით აქ არკურს რომ მორჩებით აქ მე ვერ ხედავ დამახვიდეთ აი წითელი მის დასასრულში ნეზერაკის დასასრულში ვარ არ ჩანხარ აი დაიგი აი გრძელი ის როა ხო რა ვხედავ იმის ბოლოსში არის ქვემოთ უნდა ჩავყვინთოთ და მან და რაღაც ჩესტი ხო აჰა ოკეი ხო რა ვარდა ფაშკოს სამად let's go ჰა მოკლედ ერთი წალი ოქროს ფაშლიდოს რა რო დავარდები უკვე დაბრუნდები თქი ხო არა საიდან სადაც იქნები გააგრძელო რა პარკურზე ალბათ აქით წყალში თუ ჩავარდი მე უკვე უკან უნდა დაბრუნდე ხო პირველ სამ სტაფილოს ვინც მომიტან მიუცემ ხუთ ალმას და ვინც მოიტანს იმას ოქროსვას ერთი არის ოქროსვაშლი მაგას მიცემ 15 ალმას ოკეი დავიწყოთ დავა დონაცია ჩანსა ოკეი მოიცა და ადუ მოიცა ჩატში დავწერ და ისე ვითამოდი ბიჭო უშეთერო მოდი წამით აქ დადექით ხო არ ყფილა დამაცი ზევით ხალხო უყურეთ თავარი წესი ეს არ გამოგრჩეთ თორე გამოეთიშები ტურნირს აქედან რო ჩამოხტებით ზემოდან აგერ უნდა წახვიდეთ და პარკურით უნდა გადახვიდეთ იქამდე ეს გზა არის გაკეთებული საპარკურო ხო ოკეი ვიში დარჩენილია სპორტ თუ ჩამოვარდებით ისევ მოდიხართ ისევ ხელახლაცდით ხო ოკეი ოკეი ხო პროსტა უნდა გავი იმას ოკეი let's go არა ციტელზე იქით აქით უნდა იცუროთ let's go მოიცა ჩაჩი დავწერ 321 და მაშინ დაიწყეთ 1 წამი დარტყმები და საბოტაჟი არა ეგეთი არაფერი არ სტრიდენი არაფერი უბრალოდ აქ ასვლა ჩოვლებრივა და იქ წასვლა გაცურვა და აღება დავაი ბრატ ზათხართ არანაირი ხელისკურა არა აჩი ეგეთები არა დავიწყოთ? მოვედი, მოიცა. ეგა იგერო მზადوار მე. დარტყმა და ეგეთი რაღაცები არ შეიძლება. ხო, ოკეი. წავიდა. დაიწყო, მიდით. ეგა დამაგდო, ბრატ. მიდი, ეგ ჩავლებრივი ამბავი. აუ, კიდე. ღვთისო იგებს ჯერჯერობით. ოპა, კიდე ვარდები. ასლი მოიპოვა. აი. მიდი, შეგიძლია დაამარცხოთ, იმიტომ რომ იქ ბევრი ჩესტია. ოპა, ფანტომები. ჩავარდი? პარკურზე. აა, ვაუ. წადა წევან. ჩვეულებრივა დავედი. აუ, კიდე პარკურზე ჩამოვარდი, რა დებილი ვარ. საათში ჩავაგდე. ვაა. ბიჭო, აი, ხვებით რო არის? მე კიდე პარკურზე ჩავარდი. მიდით ხალხო მიდით. აუ აჩ. ბუმი გაიჭრა წინ ყველაზე წინარე. ოპა ჩავარდა ბუმიც. ვერ ხვდები მან, მეგრე მიშლებოდი. ბიჭო, აქ მე ესენ რო მედებიან. ახტავა და მავიწყე. აი ცა ეს ჩავაგდო. ნიკა მიდი დრო გაქვს, ჯერ კიდე აქ არიან ესენი. მიდი აჩ ინექსეთ მიდი. აჰ. ოპა, ბუმი გადავიდა სერიოზულ ლეველს. ო, იჩქარეთ ხალხო, თორე იპოვის იმ ჩესტებსაც. ჩავარდა. ჩავარდა? მავარდა. არა, მიცურავს დროზე. ავედი. აი მე ვერა. აა, ჩამაგდეს ღმერთფიცა ვარ. ისო შენ ახა იჩეთერე თუ იქნებ როგორ გადმოხვედი ეგრე. აი მაშინ წადით ვარ გიჩეთერე. ოპა, აჩი. რო ვიხჩობი? ეგ არის მეც ავიღე? აა, ორი არ უნდა ავიღო, ხო ეს? აი ერთი. ოკეი. მიდი. პარკური და იქნებ მიასწრო. აუ, დამასწრო ოქროს ვაშლი. ვა, აი მე უნდა მომიტანო სტარტო აღება. და რო Don't hate the player, hate the game, man. გესმის ოქროს და ფილ არსად არდეს, ბრატ. ვაშლი და. გადავედი, ბრატ. ოქროს და ფილ არდეს, ბრატ, არსად. არიდება. აი ღე? და ოქროს და ფილო. სად ზემოთ, აბა? მოვიდე, yes. მომშენ მოიგე? ჯერ ჩემთვის ოქროს ვაშლი არ მოუწია, რავი, არავის და ვინც მომცემს ის მოიგებს. ხადაო, მე არ მოგეცი? არა. მოიცა, უნდა მომეცა?
აბსო ბომბა მოიგო მარჩა. ხა. ქონდა არა და მეც ოქროსვაში. აი ნიკა ოქროს დაფილო მაინც ხო გაქვს? არა. არ ჩავედი. როგორ არა? არა იქნება. აბა ძემო ვაშლები იდო. ვაშლები იდო ზემო. ა ვაშლები იდო, ოკეი. კაი მოდით პრიზებს გადმოგცემ. დადექით აქ. მე პირველი ავიღე ვაშლი ვაშლი. მოკლედ ბუმ შენ აქ დადექი. ოო რა ეს დაიყო. ვის დაეცა? ეს სოლაა ჩის ტრიდენტმა რა. ვაა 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 რა შვები ბრატ. აჩი მომე. ეგეთი რაღაცები არ ხართო ხო თქვია რა ტურნირია და რა საბრძოლო მოედანი. კაი, ბუმ მოდი არ დადექი. ვაა. ოკეი. აი ბუმი პირველ ადგილას თქვენ დადექით ქვემო და რიგრიგობით გადმოგეცემათ პრიზები. კარგი, აი ეს რა ქვია რა აიღოთ თქვენი გოლდენი ეფლი. აი. Well there is prizes. მოკლედ. ბუმ ენერჩესტი დამიდგი რა არ მაქვს თან. თუ გაქვს. არც მე არ მაქვს. ვინმე ენერჩესტი დადგით? მე ვაიცა. აი მე მაქვს. მიეცი ნიკას ღარიბია. Give it to me. მე არა პირველი ემერალდები მაქვს. ამ მომენტში შენი მოყვებული ოქროს ფასში გამოგეცემა 5 ალმასი. გადლობა ჩენს. უღრმესი მადლობა. ჩენს. ნიფი პოდი ჩენს. ოუ! ეს რა იყო, ბრატ? რატო აკეთებაში ვერ გავიდე? აუ, ღადაო, ბრატ. ის შალკერი გამიტყდა, ბრატ. აუ. ნიკა ნეზერაიტი აიღე ჯერ. აჩ სად არის? ნიკა ნეზერაიტი. ვერ ვიღებ სავსე. მომე აკეთე. მე მოგცემ ნეზერაიტს. მომე. აა ნიკა ეხა გადაიფიქრე, მე უმიერთი ბრატ, გადავუარო თქო გეუბნები. გიერთდები. მოდი ბრატ, მოდი. ბუმს ვერთდები. აჩი სად არის? ბუმ. აჩისთან ომი გვაქოღონდ. აჩი ტრიდენტი მომე. აჩი ფიზოც მოყვება. აუ ნახე რები აცვია, ვერაფერს ვერ ვაკლებ. ვენი საქმის თქვენი მე წავედი, გითხარით არ ებრძოლოთ თქვენ. იმაში ჩადი მეორე შავკეთში რომელიც. არა მოვიღებ მაგ. საშიშია. მეც მართალი. ეგ არის კარაჩი. ხმარა? დახმარა. ჰა? მოიცა. თქვით რამე? 1-2. ო, ეგ არის. მეგობრებო, დენდი ჯიზემ, აი აქ, გადადით და დააფოლოვეთ. 7200 ფოლოვერია და 8000 ავიყვანოთ. 2700 მაყურებელია ეხა სტრიმზე და ჩატში აპინულია დენდი ჯი, აი ხა მეც გავსპამავ. ეს უკვე დენდი წერტილი ჯი. მოგეც კიდე ერთი. და აი აქ. ხრა ხმა არ არის შანსი არა გვატყუებთ. გვატყუებთ. გვატყუებენ აბა რასაკეთებენ. გადადით და დააფოლოვეთ. ნიკა სახს მორჩი? სახს ცოტათი, ანუ ზემოთ გასაკეთებელია. შემოსაღობია პატარა ის მაქვს გასაკეთებელი რაღაც რაღაცები და ქვემოთ ბუმა შენა. აი ამიტომ გააშენე ბუმ რო. მერე ბიჭო არა, просто მე ავაშენე, ნუ იზახი. თვითონ წამო ბრატ, განახო ჩემი. ვე. Like flying is not enabled. Connection reset. თავიდან შემ. კი რა მედიც დავაჭირე ბუმ. ეგ არაფერი კაც. ოკეი. შენ IP-ს გეკნება დამატებული. ამბეკ, ხო. შევცვლით IP-ს, ხოლმე იმით. ბიჭო, ერთი წამი, რისი ხმა არის მის? ყველაფრის ხმა ის მის, შენი სტრიმი ჩავრთე და შევამოწ. კაი. მივიდა ჩემ სახთან. ტროლავენ ნიკო, ტროლავ. ვიცი.
გადა არა ძერს კი რაღაცა ქვემოთ ღვთისო შენ ნახე ეს წეგან მთლიანად კი ხო ხო კიდე ერთი მომცამან ბუმ რამდენად ყიდი იმას არ ვყიდი ვაფშე მე და შენ გვაქვს მარტო შალკერები რო იცოდ ხათაოპ შალკერებს სული ფერმის იმაში გამოყენების უფლებაში და არავის მოუწია ჯერჯერობით ასე რომ მე და შენ გვაქვს მარტო ნიგა, ერთი სტაკი კვარცი ახლა მაღაზიაში ვარ და 5 დაემონდია. აა, წეგან მინდოდა წერი რომ გამეკეთებინა კვარცით და უკვე გავაკეთეთ. ოკეი. ნამდვილად ხანია სტრიმა, 2 საათია თითქმის. კაი, ბუმ როკენი, ბროტ. მაღაზიანებდა. ოკეი. ერთი წამით მეგობრებო, რაღაც უნდა ვნახო. Mara bumi, okay, my chart amit. Moment stone is qidva minda. Ters shopshi. Qualaferi endis davamate dges shopshi. Okay. Et tsamit megobrebo. Hey guys. კაი, წავედი ჩემთან. თუ გარეთ რა გავუკეთო პროსტა ეხა სახსე? არ ვიცი. ერთი წამით. ოკეი, კარჩი. ეხა ჩვენ რა ვქნათ? მე ცოტა არ იყოს და ავიღოვე მეგობრებო. ხო და მოდი მოურჩები. და ჰარდკორს გადავიღებ ალბათ ცოტა ხანში ან TikTok რეაქციას ან Luai-ს, არ ვიცი. რომელიმე უნდა გადავიღო, ასე რომ. მოდი მე დაგემშვიდობებით. ყველას ძალიან დიდი მადლობა, ვინც მიყურებდით. 6552 ლაიქი გვაქვს. ასე რომ რეკორდებს ხსნით, ნენელა რა. ხო და დაგემშვიდობებით, არ დაგავიწყდეთ. კიდე ერთხელ შეგახსენებთ, DNDG აღწერაშია პირველივე ხაზზე და 15 იანვრამდე, რასაც შეიძლება DNDG-ზე მოგიტანთ მე და პლუს გათამაშება კომპიუტერის და 200 ლარიანი და 300 ლარიანი ვაუჩერის და გამარჯვებულებსაც პრიზებს მიუტანთ მე და საბიასი და კიდე ერთი ლოგი იქნება თუ უყურეთ უკვე მეორე ახსნა დადებულ ლოგს, ეგეთი ლოგი კიდე ერთი დაიდება, ასე რომ დაელოდეთ ჰარდკორიო ყველა ჰარდკორს ითხოვს. კაი. ვეცდები მეც მაგაზრამდე მივიდე რომ ჰარდკორი გადავიღო. წავედი ხართ დაგემშვიდობებით და შეგხვდებით შემდეგ სტრიმზე ან ვიდეოში. ჩაო კაკაო. მოასტრო მაინც. ხო და, ხდისო გაჩეკე დისკორდი? ბიჭო, კი, კი. მოკლედ. ოკეი. ოკეი. კაი, წავედით მეგობრებო, კარგად. გუდბაი. ბუმი დახტისოს არის ლინკები არ არის აღწერაში, მაგრამ ვიდეოებში არის იქნება და ნახავთ. ნახავთ.